სულ ეს რაც მინდოდა მეთქვა, დღევანდელ ჩვენ შეხვედრას გაუძღვება ბატონი კოტევარძელაშვილი, რომელიც არის ჟურნალის სარედაქციო საბჭოს თავმჯდომარე, იგი გაგვაცნობს სპიკერებს და ვიმედოვნებ, რომ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია და დისკუსია გამოგვივა. მადლობა, თუ რაიმე ტექნიკური შეკითხვა მექნება, შეგიძლიათ პირადად ჩატში მომწეროთ და თუ რაიმე ხარვეზი გაქვთ, შეხვედრასთან დაკავშირებით ვეცდებით, რომ ეს ხარვეზები გამოვასწოროთ. მადლობა ბატონო კოტევ. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. სანამ ბატონი კოტე დაიწყებს უშუალოდ პრეზენტაციას, მე ირაკლი ბორჩხიძე, სამართლის სკოლის დეკანი ილიაუნის მოგმართავ და შემდგომში ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ჩხეიძე ასევე რამდენიმე სიტყვით მოგმართავ და ამის შემდეგ უკვე შეგვეძლება რომ უშუალოდ პრეზენტაციაზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მინდა ყველას მოგესალმოთ, მივესალმო ყველა სპიკერს, მივესალმო ყველა დამსწრებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენ გვიყურებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ დღევანდელი ესე იგი მე-14 ნომრის პრეზენტაცია გაგვეკეთებინა, იმის მიუხედავად რომ განსაკუთრებულ მდგომარეობაში ვართ ალბათ ყველა, არა მარტო ჩვენ საქართველოში, არამედ მსოფლიოში. ამის მიუხედავად ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ აღნიშნული პრეზენტაცია შემდგარიყო ვირტუალურად ამ შემთხვევაში. კარგი ის არის რომ ჩვენ მივდივართ წინ, იმიტომ რომ ჩვენთვის აღნიშნული პროექტი, ანუ ჩვენი ჟურნალის საკონსტიტუციო სამართლის მიმოხილვის გამოცემა არის მნიშვნელოვანი მიმართულება და შესაბამისად ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ აღნიშნული გახდეს რაც შეიძლება ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი და ამ შემთხვევაში ზუსტად ამას ვაკეთებთ. როგორც გითხარით, ეს არის ჩვენი მე-14 გამოცემა ჟურნალის, რომელიც თავისი მე ვიტყოდი შინაარსით არის ძალიან აქტუალური. ჩვენ ზოგადად გვაქვს ეს პრიორიტეტი, რომ წეროთ და გქონდეს შესაძლებლობა გავეცნოთ ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ სამართლებრივ და არა მარტო სამართლებრივ თემატიკას, რა თქმა უნდა, აქ საუბარია როგორც კონსტიტუციონალიზმთან დაკავშირებულ, ასევე ადამიანის უფლებებთან და ასევე მომიჯნავე სფეროებთან, მათ შორის იმ გზაჯვარედინზე, რომელიც სამართალსა და პოლიტიკას ეხება და ზუსტადაც დღეს გვექნება საუბარი რამდენიმე იმ ტენდენციაზე, რომელიც COVID-19-ის ესე იგი კრიზისიდან გამომდინარე აქტუალური გახდა და არა მარტო ჩვენ გვექნება სხვა თემატიკაზე საუბარი, მათ შორის საქართველოში მიმდინარე საკონსტიტუციო რეფორმის პერიპეტიებზე, როგორ ვითარდებოდა ეს ყველაფერი და რა ასახვა პოვა ამ ყველაფერმა და არა მარტო. ამ დეტალებზე რა თქმა უნდა შემდგომში ისაუბრებენ. მე რამდენიმე სიტყვით შევეხები უშუალოდ რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი ჟურნალი. პირველ რიგში იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი გამონაკლისი ჟურნალი ზოგადად კავკასიაში, არა მარტო საქართველოში, რომელიც არის საერთაშორისო რეფერირებადი, ის არის რეგისტრირებული EBSCO-ში და ამ მიმართულებით მიმაჩნია რომ გამონაკლისია და ვაპირებთ რომ რა თქმა უნდა კიდევ უფრო შორს წავიდეთ, დამატებით სამეცნიერო ბაზებში იყოს მისი რეგისტრაცია შემდგომ წლებში და გაკეთებული, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. არა მარტო ჩვენთვის, არამედ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც იქნება კონტრიბიუტორი აღნიშნული გამოცემის. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ზოგადად ამ დროის განმავლობაში ჩვენ გვყავდა ძალიან ბევრი მხარდამჭერი, მაგრამ განსაკუთრებული მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ყოველთვის გქონდა პროლოგისგან. ეს არის USAID-ის, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროგრამა, რომელიც კანონის უზენაესობას უჭერს მხარს საქართველოში და ჩვენი დიდი ხნის პარტნიორები არიან, არა მარტო ამ ჟურნალის გამოცემის თვალსაზრისით, არამედ ზოგადად, მათ დიდი მადლობა ამისთვის და მიმაჩნია, რომ ეს თანამშრომლობა იქნება ბევრად უფრო ნაყოფიერი, რაც შეეხება ერთ ახალ ამბავს, ალბათ რაზეც უნდა გაგვემახვილებინა ყურადღება არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ჟურნალის ახალი ვებგვერდი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მოსახერხებელი ფორმატის, ბევრად უფრო მოსახერხებელი თვითონ იმ ადამიანების თვის, ვისაც სურს რომ გამოიყენოს ის რესურსად. აქ გულისხმობ როგორც ახალგაზრდა იურისტებს, მეცნიერებს, ყველა დაინტერესებულ ადამიანს, შესაბამისად მინდა რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ და გქონდეს ინფორმაცია. რაც შეეხება ჩვენს პრიორიტეტებს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გავაგრძელებთ ჟურნალის გაფართოვებას, როგორც თემატიკის მიმართულებით, ასევე კონტრიბიუტორების მიმართულებით, გვინდა რომ საერთაშორისო განზომილება გქონდეს მასში, რაც ეხლაც სახეზეა, ანუ სპიკერებთან დაკავშირებით ბატონი
კოტე ვარძელაშვილი ისაუბრებს, ჩვენი უნივერსიტეტის, ჩვენი სამართლის სკოლის პროფესორი და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში კიდევ უფრო საინტერესო პრეზენტაციებს და ნომრებს შემოგთავაზებთ. მე მინდა რომ აქ დავასრულო და ვთხოვ ბატონ გიორგი ჩხეიძეს, პროლოგის ხელმძღვანელს, მოგმართოს სიტყვით. დიდი მადლობა ირაკლი, მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს კანონის უზენაესობის პროგრამის სახელით, პროლოგის სახელით. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ დღეს გვაქვს საშუალება თქვენთან ერთად მივიღოთ მონაწილეობა გამოცემული ჟურნალის ახალი გამოცემის პრეზენტაციასა და დისკუსიაში. ჩვენი პროგრამა უკვე 5 წელიწადზე მეტია ხარს უჭერს საქართველოში მართლმსაჯულების განვითარებას, იურიდიული პროფესიის განვითარებას და ძალიან აქტიურად თანამშრომლობს აკადემიურ ორგანიზაციებთან, უნივერსიტეტებთან, სხვადასხვა ორგანიზაციებთან იმისათვის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს სამართლის განვითარებას ქვეყანაში, იურისტების უნარჩვევების განვითარებას და ადამიანის უფლებების კონსტიტუციური სამართლის მიმართულებით მაქსიმალურად დიდი გამოცდილების დაგროვებას ქვეყანაში. აღნიშნულ ჟურნალს ძალიან დიდი ისტორია აქვს, ჩვენ გვქონდა საშუალება ბოლო 4 წლის განმავლობაში მისი მხარდაჭერა გაგვეხორციელებინა და გვაქვს კარგი, ვთქვათ, დიდი და კარგი ჩართულობა აკადემიური სფეროს წარმომადგენლების მხრიდან ამ ჟურნალში სხვადასხვა სტატიების, დისკუსიების წარმართვის თვალსაზრისით. ჩვენი პროგრამის მიზანია ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე დისკუსიების, აკადემიური დისკუსიების გამართვის გზით მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ქართველი სტუდენტებისთვის, პრაქტიკოსი იურისტებისთვის, მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს ის აკადემიური მიღწევები, თეორიები, თემები, რაც მნიშვნელოვნად განიხილება არა მარტო ქვეყნის ფარგლებში, არამედ ევროპული აკადემიური სივრცეების კონტექსტში და ამ კუთხით მოხარულები ვართ, რომ დღევანდელ დისკუსიაში ჩვენ გვყავს ჩვენი კოლეგა პროფესორები ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტიდან. მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად ამ რთული ვითარებისა, ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი აქტიურად აგრძელებს საქმიანობას და ონლაინ რეჟიმში თუ სხვადასხვა ფორმით ხელს უწყობს მაქსიმალურად ჩართულობას თითოეული თქვენი სტუდენტის, პროფესორების და მე ვხედავ სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლებს დღევანდელ დისკუსიის ფარგლებში. ჩვენ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მხარდაჭერას, აქტიურ თანამშრომლობას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან და იმედი გვაქვს, რომ საინტერესო პრეზენტაცია, საინტერესო დისკუსია იქნება დღეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიორგი. ვაფასებ თქვენს თანადგომას და მხარდაჭერას. ბატონო კოტე, ალბათ თქვენ გადმოგაბარებთ სიტყვას და გთხოვთ, რომ აღნიშნული დისკუსიის, პრეზენტაცია დისკუსიის ფასილიტაცია, მოდერირება განახორციელოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა სპიკერს, ყველა მონაწილეს და ყველა დამსწრეს. დიდი მადლობა ყველას. მოგესალმებით. ახლა გადავრთავ ქართულზე გადავრთავ, რომ ოკეი. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ შემოგვიერთით. გასაგებების გამო, როგორც უკვე აღინიშნა, კონსტიტუციური სამართლის მიმოხილვის მე-14 ნომერის პრეზენტაცია მხოლოდ ონლაინ რეჟიმში გვიწევს. იმედია, რომ მომავალი ნომრის გამოცემის დროს შეიძლება გვექნება, რომ პრეზენტაცია ფიზიკურ სივრცეშიც ჩავატაროთ, ან როგორც მინიმუმ ჰიბრიდულ რეჟიმში. დღევანდელი პრეზენტაცია, როგორც ბატონმა ირაკლიმ თქვა, უკვე იქნება როგორც Zoom-ში, ასევე და საკმაოდ ბევრი მსმენელი მაყურებელი შემოგვიერთს და ასევე იქნება live stream-ში Facebook-ზეც. დღევანდელი პრეზენტაცია შედგება 3 ნაწილისგან. ჩვენ გვყავს სრულიად გამორჩეული და საინტერესო სტუმრები და მოხსენებლები. მე-14 ნომერში გამოქვეყნებული და სარედაქციო კოლეგიის აზრით ძალიან საინტერესო 4 სტატიის ავტორი, რომლებიც სტატიების მოკლე მიმოხილვას შემოგთავაზებენ და შემდეგ თქვენს კითხვებსაც უპასუხებენ. როგორც უკვე აღინიშნა, საკონსტიტუციო სამართლის მიმოხილვა თითქმის უკვე არის ორენოვანი ჟურნალი არის, ის რეგისტრირებული არის სამეცნიერო, საერთაშორისო სამეცნიერო ბაზებში, მათ შორის EBSCO-ში. ის უკვე 10 წელზე მეტია რაც გამოდის.
და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში კიდევ არაერთ საინტერესო გამოცემას საერთაშორისო სტატიას შევთავაზებთ ჩვენს კითხვებს. ახლა მე მომიცით წარმოგიდგენოთ სტუმრები და ასევე გადავალ ინგლისურზე, რათა გავამარტივო ეს ამოცანა ჩემი მოდერაციისა. Now let me introduce briefly our speakers. მოკლედ გაგაცნობთ ჩვენ სპიკერებს, დღევანდელ სპიკერებს, როგორც აღნიშნე, ჩვენი პრეზენტაცია შედგება 3 სესიისგან და მონაწილეობას მიიღებენ სტატიის ავტორები და ისინი მიმოიხილავენ თავიანთ სტატიებს და უპასუხებენ კითხვებსაც. პირველ რიგში ჩემთვის სასიამოვნოა, რომ გაგაცნოთ პროფესორი გაბორ ჰამაი, რომელიც თავმჯდომარე არის შედარებითი სამართლის ევროპულ უნივერსიტეტში. და სანამ ის ევროპული უნივერსიტეტის ინსტიტუტში შეუერთდებოდა, იგი ასწავლიდა ეთოში ფლორენტინის უნივერსიტეტში უნგრეთში. ეროვნული დირექტორი იყო სამაგისტრო პროგრამისა ადამიანის უფლებების სფეროში, ვენეციაში, იტალიაში. ამას გარდა აკადემიური საქმიანობისა, პროფესორი ჰამაი ასევე იყო წევრი He was a vice chair of the Hungarian National Election Commission in 2006-2010 and the counselor of the president of Hungarian Constitutional Court. კონსული უნგრეთის სასამართლოში, სოროსის ფონდის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი ადამიანის უფლებათა პროგრამისა ცენტრალურ ევროპულ უნივერსიტეტში და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი მონაწილე დღევანდელი ღონისძიებისა იქ უსწავლია ამ უნივერსიტეტში, ან აპირებს რომ ასწავლოს იქ, ან წაუკითხავს პროფესორ ჰამაის წიგნები და სტატიები. მე ვარ ერთ-ერთი, ვინც დაამთავრა ეს უნივერსიტეტი 1995, უბრალოდ 94 წელს, საკმაოდ დიდი ხნის წინ იყო ეს. პროფესორი ჰამაი ასევე არის მთავარი რედაქტორი და დამფუძნებელი ფუნდამენტუმის კვარტალური გამოშვება უნგრეთში და ასევე ადამიანის უფლებათა წიგნისა, რომელიც ყოველწლიურად გამოიცემა. და მისი ძირითადი ინტერესებია შედარებითი სამართალი, ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალი და მე არც კი ჩამოვთვლი იმ არაერთ წიგნს და სტატიას, რომლის ავტორიც ბრძანდება პროფესორი ჰამაი. ჩვენ მისი სტატია შევძელით რომ გამოგვექვეყნებინა ჩვენ ჟურნალში და ვთარგმნეთ ქართულ ენაზე, რათა ხელმისაწვდომი ყოფილიყო ქართველი მკითხველებისთვის, სტუდენტებისთვის. მასში წარმოდგენილია საკმაოდ საინტერესო ანალიზი ინსტიტუციური განვითარებებისა, ანტილიბერული ტენდენციებისა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. ხოლო მეორე სესიაზე ჩვენ გვეყოლება ორი სპიკერი, რომელიც ორ განსხვავებულ მოსაზრებაზე იმსჯელებს. ევროპული კონვენციის მე-15 მუხთან დაკავშირებით, განსაკუთრებით კორონავირუსის კონტექსტში. კონსტანტინ დეციარო იგი მიმოიხილავს თავის, ასე ვთქვათ, სტატიას და იმ პოზიციას, რომელსაც ამ სტატიაში გამოხატავს და ასევე უპასუხებს კითხვებს იმასთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას მე-15 მუხზე დაყრდნობით. იგი ბირმინგემის სამართლის სკოლაში არის უფროსი ლექტორი ადამიანის უფლებების სფეროში და საჯარო სამართლის სფეროში. იგი ასევე ასწავლიდა დუბლინის უნივერსიტეტში და კოლუმბიის უნივერსიტეტში ასევე. იგი იკვლევს, მისი კვლევის სფერო არის ადამიანის უფლებები, კონსტიტუციური სამართლის მიმოხილვა და ასევე იგი იკვლევს საგანგებო უფლებამოსილებებსა და საგანგებო მდგომარეობას
მდგომარეობასთან დაკავშირებულ საკითხებს. მისი წიგნი, მისი სხვადასხვა წიგნები, რომელიც აი ბოლოს, რომელიც 2018 წელს გამოქვეყნა და შეეხება საგანგებო მდგომარეობას, ნომინირებული იქნა BILBS-ის პრიზისთვის. პრიზს გადასცემს საზოგადოება, სამართლის მეცნიერთა საზოგადოება. ჩვენი მომდევნო სპიკერი პროფესორი კონსტანტინე დეციარო არის უფროსი ლექტორი ლივერპულის უნივერსიტეტში. იგი იკვლევს ისეთ სფეროებს, როგორიც ადამიანის უფლებები, ევროპული კონვენცია, საერთაშორისო მართლმსაჯულება, შედარებითი სამართალი, კონსტიტუციური სამართალი. დოქტორი ვინიც და პროფესორი დეციაროც ერთად ხშირად წერენ გრინი. და იკვლევენ სწორედ იმ საკითხებს, რომელზეც ცოტა ხნის წინ ვისაუბრე. ევროპის კერძოდ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის ფარგლებში ადამიანის უფლებების დაცვაზე. და შემდეგ გვექნება ჩვენი ბოლო სესია დღევანდელი პრეზენტაციისა და მოვისმენთ პროფესორი კოტე კუბლაშვილისგან. საკმაოდ ბევრი კონსტანტინე გვყავს დღევანდელ მონაწილეებს შორის, მათ შორის ჩემი თავიც. კონსტანტინე კუბლაშვილი, ან კოტე კუბლაშვილი, არ მგონია რომ დიდ წარდგენას საჭიროებდეს ქართული აუდიტორიისთვის, იგი თავმჯდომარე იყო უზენაესი სასამართლოს 10 წლის მანძილზე. იგი არის პროფესორი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა, ავტორი არაერთი გამოცემის და წიგნის. და როგორც აღნიშნე, ჩვენ ნამდვილად მოხარულები ვართ, რომ დღეს ის აქ იმყოფება და მოუთმენლად ველით მის მიმოხილვას თავისი, ასე ვთქვათ, სტატიისა და დისკუსიას. იგი ყურადღებას გაამახვილებს საქართველოს საკონსტიტუციო რეფორმაზე და სტანდარტებზე, რომელსაც კონსტიტუცია ითვალისწინებს საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით. და ეს საკმაოდ საინტერესო თემებია. და ჩვენ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ქონდა ეს საჭიროება, რომ შემოგვეყოს საგანგებო მდგომარეობა და რამდენად, ასე ვთქვათ, მისდევენ ხელისუფლება, რამდენად მთავრობები აი საკონსტიტუციო სტანდარტებს უფლებების შეზღუდვასთან დაკავშირებით. და კოტე სწორედ აი ამ საკითხებზე ისაუბრებს. ეს არის მოკლე მიმოხილვა იმისა ჩვენი სპიკერების შესახებ და როგორც აღნიშნე, ჩემთვის უაღრესად სასიამოვნოა, რომ ახლა სიტყვა გადავცე პროფესორ ჰალმაის, მოკლედ ვიტყვი, რომ ბევრი წლის მანძილზე საქართველოში ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, უნგრეთი, პოლონეთი, ჩეხეთი იყო, ასე ვთქვათ, მაგალითი როგორც პოლიტიკური, ისე სოციალური, ეკონომიკური ტრანსფორმაციისა. ინსტიტუციური სასამართლო უნგრეთის გახდა ეფექტური, სიმბოლო ეფექტური, ასე ვთქვათ, თავისი საქმიანობა იყო საკმაოდ ეფექტური იმ დაბალანსების კუთხით. ეს ფრაზა, რომელიც გამოიყენა ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა, რომელიც აღწერს პროფესორი ჰალმაის, ასე ვთქვათ, სტატიას, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების მანძილზე შეიცვალა სიტუაცია საკმაოდ შეიცვალა. პოლონეთი და უნგრეთი, რომელიც ევროკავშირის წევრია, სხვადასხვა მიმართულებებით მიდიან და ისინი გავლენას ახდენენ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოვლენებზე, რომელზეც არც კი იფიქრებდნენ, რომ მათზე მოახდენენ გავლენას და რა არის აი ამ განვითარებების მიზეზი, როგორ შეიძლება ეს პროცესი განვითარდეს, როგორ შეიძლება იყოს მომავალი და აი ამ ყველაფერს განვიხილავთ
პროფესორ ჰალმაისთან ერთად. მადლობას გიხდით, ჩემთვის სასიამოვნოა, რომ დღეს აქ ვიმყოფები და მონაწილეობას ვიღებ ამ პრესტიჟულ ღონისძიებაში. ერთი რამ, რაც მინდა დავამატო, იმას, რასაც ბატონმა კოტემ ჩემს შესახებ უკვე ისაუბრა, მას შემდეგ, რაც თქვენ დაამთავრეთ CEU-ს უნივერსიტეტი და მე CEU-ს შევერთდი 1996 წელს, თუ არ ვცდები, 97 წელს თბილისში ორჯერ ჩამოვედი, როგორც ექსპერტი, როგორც CEU-ს ექსპერტი და კონსტიტუციური და სამართლებრივი პოლიტიკის ინსტიტუტის ექსპერტი და კონსულტაციას ვუწევდი მედია კანონმდებლობის მომზადების პროცესში. თქვენ როგორც აღნიშნეთ, კონკრეტი არსებობს როგორც მოდელი, ასე ვთქვათ, თუმცა ბოლო დროს გახდა იგი მოდელი ილიბერალური პოპულისტური პოლიტიკისა. თქვენ შეიძლება ასევე თვალყურს ადევნებთ ევროპულ სამიტს. ვიქტორ ორბანი, რომელიც ასე ვთქვათ, თითქოს გმირი არის ამ ილიბერალური წევრი სახელმწიფოებისა და იგი ცდილობს, რომ ფაქტობრივად შანტაჟი მოუწყოს მთლიან ევროკავშირს. ჩვენ ვცდილობთ დავარწმუნოთ ყველა, რომ კანონის უზენაესობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ჩვენ ამ საკითხებს, როგორც არის კონსტიტუციონალიზმი, ლიბერალური დემოკრატია, ეს ყველაფერი ერთად უნდა განვიხილოთ. თქვენ შეიძლება ალბათ გახსოვთ, რომ ვიქტორ ორბანი იყო ის პოლიტიკოსი, რომელმაც 2014 წელს საკმაოდ ამაყად გაგვაცნო ტერმინი ილიბერალური დემოკრატია თავის სიტყვით გამოსვლაში და მას შემდეგ იგი ამაყად აცხადებს და პროპაგანდას უწევს ამ სახის ასე ვთქვათ თავდასხმებს ლიბერალური დემოკრატიის წინააღმდეგ, რომელიც უნდა იყოს, ასე ვთქვათ, წამყვანი ადგილი არა მხოლოდ ევროკავშირისთვის, უნგრეთი და პოლონეთი არიან წევრები, მაგრამ ასევე ევროპის საბჭოსთვის, სადაც საქართველო და სხვა ევროპული სახელმწიფოები არიან გაწევრიანებულები. შესაბამისად, მე ვთვლი, რომ ეს ამ სახის ილიბერალიზმი, რომელზეც ვსაუბრობ ჩემს სტატიაში და ჩემს პრეზენტაციაში დღეს, არის გარკვეულწილად თავდასხმა ლიბერალური დემოკრატიის პოსტიდეოლოგიაზე და ყველა ინსტიტუციურ გარემოზე, ამ ლიბერალური დემოკრატიის სტრუქტურისა. საკმაოდ მცირე დრო მაქვს და არ მინდა კოტემ რა თქმა უნდა თქვა, რომ ჩვენ მიმოვიხილავთ თქვენ სტატიებს, თუმცა საკმაოდ შეზღუდული დრო გვაქვს და ვიცი, რომ ეს ჩემი სტატია ქართულად გამოიცა, ითარგმნა და გამოიცა და ხელმისაწვდომი იქნება. ვეცდები, რომ ილიბერალური კონსტიტუციური სისტემების შესახებ დისკუსიას ასევე მასთან ერთად ასევე მიმოვიხილოთ ჩემი ერთ-ერთი ბოლონდროინდელი ნაშრომი, რომელიც შეეხება ილიბერალურ სახელმწიფოებს და ილიბერალურ თეორიებს, რომელიც რეაგირებს COVID-19-ზე. ანუ როგორ ახდენენ ზოგიერთი წევრი სახელმწიფოები, ევროკავშირისა და სხვა წევრი სახელმწიფოები, როგორ ახდენენ COVID-19-ზე რეაგირებას ილიბერალიზმის პერსპექტივიდან. სანამ აი ამ დეტალებზე გადავალ, შესაძლოა თქვენ წაგიგითხავთ ფრანსის ფუკუიამას ბოლოდროინდელი გამოცემა, ნაშრომი, რომელიც გამოიცა Foreign Affairs-ში და იგი შეეხება სხვადასხვა რეაქციებს, რომელიც COVID-19-ის წინააღმდეგ განხორციელებულ სხვადასხვანაირ რეაგირებას სხვადასხვანაირი რეჟიმების მიერ და იგი აცხადებს, რომ
ეს არის, ასე ვთქვათ, გარკვეული სისტემის ტიპი, რომელიც განსაზღვრავს რეაქციებს, იმიტომ რომ სრულფასოვანი ლიბერალური დემოკრატია და ავტორიტარული რეჟიმები, რომლებიც საკუთარ თავს ილიბერალურ დემოკრატიებს უწოდებენ, ორივე მათგანმა საკმაოდ კარგად მოახდინა რეაგირება. ან ცუდად მოახდინა რეაგირება პანდემიაზე. ანუ ამ მხრივ დასკვნა ფუკუიამასი არის ის, რომ ეს არ არის დამოკიდებული სახელმწიფოს შესაძლებლობებზე. დობას სახელმწიფოს მიმართ ასევე აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა და ხელმძღვანელობას, რომელიც სახელმწიფოში არსებობს. აი, იმისათვის, რომ მოვახდინოთ ამ რეაქციების კატეგორიზება. ცოტა ხნის წინ ასევე სხვა ნაშრომებიც გამოიცა, რომელიც შეეხება ნაკლებ რეაქციებს და ზედმეტ გადაჭარბებულ რეაქციებს პანდემიაზე და ისინი ასევე აღნიშნავენ ასევე ჩამოთვლიან იმ სხვადასხვა ქვეყნებს, როგორც ლიბერალური დემოკრატიის მხრიდან, ასევე ილიბერალური ქვეყნების მხრიდან, რომელთაც არასაკმარისი რეაგირება მოახდინეს COVID-19 პანდემიაზე, ან ზედმეტი გადაჭარბებული რეაგირება მოახდინეს. შესაბამისად, ამ ტიპის კატეგორიზაცია მიუთითებს, რომ ამ რეჟიმის ტიპს მნიშვნელობა არ აქვს. შევეცდები, რომ დაგარწმუნოთ, რომ ეს ასე არ არის. ყველა ის მაგალითი, რომელსაც იყენებს ფუკუიამა, ან პოზანი და შეპელინი, მიუთითებს იმას, თუ რატომ არის, რომ ზოგიერთი ტრადიციული ლიბერალური დემოკრატია რეაგირებას ახდენს ცუდად, ანუ არაეფექტურად, იმიტომ რომ მათ არასაკმარისი რეაგირება მოახდინეს. ამისი მკაფიო მაგალითი და ნათელი მაგალითი არის ამერიკის შეერთებული შტატები. მათ ვერ შეძლეს, რომ სათანადო რეაგირება მოახდინათ კრიზისზე. რა თქმა უნდა, შეიძლება ზოგმა თქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ილიბერალური სახელმწიფოს გზაზეა. თუმცა მე ვიტყვი, რომ კონსტიტუციური, ლიბერალური, დემოკრატიული და ინსტიტუციური გარემო მყარად არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და საკმაო გავლენა აქვს მას. მიუხედავად იმ კონტექსტშიც კი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები რეაგირებს კრიზისზე და პანდემიაზე, ფედერალური შტატების რეაქცია, რომელიც გამოიწვია ტრამპის, ასე ვთქვათ, ქმედებებმა, მათ ჰქონდათ რეაქცია, ასე ვთქვათ, სხვანაირად, სხვა გზები აირჩიეს პანდემიაზე რეაგირებისა. რესპუბლიკელი, ასე ვთქვათ, გუბერნატორები ფედერალური მთავრობის ქმედებებს მიყვებოდნენ, თუმცა ძალიან ბევრი შტატი ძალიან ბევრმა შტატმა რეაგირება, სათანადო რეაგირება მოახდინა. მათ უზენაესმა სასამართლომ, ფედერალურმა სასამართლოებმა საკმაოდ გაოცებული ვიყავი, რომ ასე ვთქვათ, კრიტიკული რეაგირება მოახდინა იმ აღმასრულებელი შტოს მიერ განხორციელებულ რეაგირებაზე, რომელიც არ იყო საკმარისი და რესპუბლიკელთა უმრავლესობა მოახერხა, რომ ასე ვთქვათ, ამ ილიბერალური ტენდენციების მიუხედავად საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღოთ. კიდევ ერთი მაგალითი არის ბრაზილიის შემთხვევაში, სადაც ვერ მიიღეს სადაც ვერ განახორციელეს სათანადო რეაგირება, სადაც არის ილიბერალური ხელმძღვანელობა და ასევე აღმოსავლეთ ევროპაში, მაგალითად პოლონეთი. თქვენ შეიძლება გახსოვდეთ, რომ გასულ თვეში
პოლონეთის მმართველმა პარტიამ მაქსიმალური გააკეთა თავის შესაძლებლობების ფარგლებში, რათა საპრეზიდენტო არჩევნები, ასე ვთქვათ, ჩატარებული იყო, რომელიც მნიშვნელოვანი იყო ძალიან მმართველი პარტიისთვის, რომ მოეკოთ ეს არჩევნები. მიუხედავად ამ არაერთი გაფრთხილებისა, რომელიც შეეხებოდა იმ შესაძლო საფრთხეებს, რომელიც აი ასეთ ღონისძიებას უკავშირდება. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმ არასათანადო ქმედებებისა და არასათანადო რეაგირებისა პანდემიაზე, თუმცა ილიბერალურმა სახელმწიფოებმა ზოგადად მოახდინეს გადაჭარბებული რეაგირება პანდემიაზე. მაგალითად, ინდოეთი, რომელმაც გამოიყენა, ან შეიძლება ითქვას, ბოროტად გამოიყენა პანდემია, გარკვეული ავტორიტარული მიზნებისთვის, მათ შორის მუსლიმანური უმცირესობების წინააღმდეგ. თუმცა ძირითადი, ასე ვთქვათ, ცუდი მაგალითი არის უნგრეთი, რომელმაც არა მხოლოდ ბოროტად გამოიყენა პანდემია, როგორც ასე ვთქვათ, პრეტექსტი იმისათვის, რომ ავტორიტარული ტენდენციები, ასე ვთქვათ, გაემყარებინა, მან ასევე დანერგა არაკონსტიტუციური, ასე ვთქვათ, ქმედებები და ეს არის ახალი ფენომენი, რომელიც არის აი ამ ახალი ბოლოდროინდელი კრიზისის შედეგი, აი ამ COVID კრიზისის შედეგი. ილიბერალური ავტოკრატული წევრი სახელმწიფოები და ეს ვიქტორ ორბანსაც ეხება, რომლებიც ყოველთვის ცდილობენ, რომ დააბალანსონ ავტოკრატია, ერთ მხარეს იყვნენ ავტოკრატიული და შეინარჩუნონ ავტოკრატიული, ასე ვთქვათ, ლეგალიზმი. ორბანი ყოველთვის არის ამაყი იმით, რომ იგი იცავს თავის კონსტიტუციას, რომელიც არის ილიბერალური კონსტიტუცია, რომელიც 2011 წელს იქნა მიღებული მმართველი პარტიის მიერ, ექსკლუზიურად მმართველი პარტიის მიერ, თუმცა ორბანი ყოველთვის აცხადებდა, რომ ევროკავშირმა როდესაც ცადა სანქცია დაეკისრა უნგრეთისთვის იმის გამო, რომ მათ დაარღვიეს ევროპული ღირებულებები, ორბანმა ამის პასუხად განაცხადა, რომ უნგრეთმა თავისი კონსტიტუცია არ დაარღვია. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, თუ ეს კონსტიტუციური იდენტობა აღემატება, ეს იმას ნიშნავს, რომ აღემატება მაშინ ევროკავშირის კონსტიტუციურ იდენტობას. ანუ რა არის სიახლე, აი ამ COVID პანდემიაზე რეაგირების კონტექსტში, არის ის სიახლე, რომ უნგრეთმა საკუთარი კონსტიტუცია, საკუთარი ფუნდამენტური კანონი დაარღვია, მათ შემოიღეს მარტის ბოლოს საგანგებო მდგომარეობა, რომელიც ეწინააღმდეგებოდა თავად მათივე კონსტიტუციას. 3 თვის შემდეგაც კი ორბანმა მოახდინა რეაგირება იმ სხვადასხვა კრიტიკაზე, რომელიც წამოვიდა ევროკავშირიდან. ეს საგანგებო მდგომარეობა თითქოს გააუქმა, თუმცა მან ასევე დაამყარა სხვა ტიპის სიტუაცია, რომელიც ასევე ასევე უზრუნველყოფს ექსკლუზიურ აღმასრულებელ ძალაუფლებას მთავრობისთვის. ზუსტად ისევე, როგორც მანამდე არსებული საგანგებო მდგომარეობა. შესაბამისად, აი ამ ახალ სიტუაციას დავახასიათებდი, ამ ილიბერალურ სახელმწიფოებში არსებულ სიტუაციას დავახასიათებდი შემდეგნაირად ის მსგავსია იმისა, თუ რაც მოხდა ვაიმარის რესპუბლიკაში. კარლ შმიდტმა ეს მთავარი იდეოლოგი და შემდგომ აი ნაცისტურმა რეჟიმმა ისინი ყოველთვის აცხადებდნენ, რომ რაც არ უნდა მოხდეს გერმანიაში,
ჩვენ განვამტკიცებთ ამ აღმასრულებელ ხელისუფლებას, სუვერენულ აღმასრულებელ ძალაუფლებას პრეზიდენტისა. ეს ყველაფერი ხდება კანონიერების ჩარჩოში და კანონის უზენაესობის ჩარჩოში და ეს შეიცვალა კარლ შმიტის მაგალითად თუ ავიღებთ მისი ნამუშევრები თავდაპირველად ასე ვთქვათ როგორც პოლიტიკოსი ასე ვთქვათ და ეს ნამუშევრები შეეხებოდა ლეგიტიმურობის საკითხებს და ხაზს უსვამდა ამ ამბიენტურ ლეგალურობას, რომელსაც აღარ ადარდებს უკვე ეს ლეგალობა, რომელიც სუვერენულ აღმასრულებელ, ასე ვთქვათ, აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის არის მნიშვნელოვანი. გარკვეული მოვლენები, რაც ხდება იმ ზოგიერთ ქვეყანაში, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ტენდენციაც კი, რომელსაც პანდემიამ შეუწყო ხელი და განამტკიცა. და როგორც უკვე აღინიშნა, ევროკავშირის რეაქცია არის ასევე დემონსტრაცია იმისა, რომ არ არსებობს სათანადო ინსტრუმენტები, თუმცა რაც უფრო მნიშვნელოვანია, არ არსებობს პოლიტიკური ნება. აი ამ ილიბერალების და პოპულისტების წინააღმდეგ და ეხლა მე აქ დავასრულებ, როგორც ხვდები, ჩემი დრო იწურება. შესაბამისად, ჩემი ძირითადი საკითხი არის ის, რომ თავარი აზრი არის ის, რომ არც პოპულიზმი, არც ილიბერალიზმი არ აღწერს აი ამ ფენომენებს. ეს არის ავტოკრატული სისტემები. ესენი არიან ავტოკრატები, რომლებიც ცდილობენ, რომ თავის შეიღბონ როგორც ხალხის ნების წარმომადგენლები, რაც ხასიათდება როგორც პოპულიზმი, თუმცა ვთვლი, რომ პოპულიზმი არ არის აი ეს კარგი სასარგებლო კონცეფცია, რომელიც უნდა გამოვიყენოთ აი ამ ტიპის ავტორიტარული ტენდენციების მიმართ. სამწუხაროდ, ჩვენ აი ამ ტენდენციებს ხედავთ მთელი ევროპის მასშტაბით. დიდი მადლობა. მადლობას გიხდით. საკმაოდ საინტერესო მიმოხილვისთვის. არსებული სიტუაციის შესახებ. მართლაც პანდემიამ გამოაჩინა, ან ხაზი გაუსვა და უფრო მკაფიო გახადა არსებული პრობლემები და ხარვეზები ზოგიერთ სისტემაში, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, აი სახელმწიფოებში, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, მიუხედავად ყველაფრისა ეს სისტემები კვლავ არსებობს, აგრძელებს ფუნქციონირებას და არსებობს ასევე მაგალითი იმ სახელმწიფოებისა, რომლებიც უზრუნველყოფენ, რომლებიც, ასე ვთქვათ, გარკვეულ პრობლემურ საკითხებს წარმოშობენ და აი ამ საკითხებს კიდევ უფრო და ტენდენციებს უფრო ღრმად განვიხილავთ და რას გვეუბნება ეს ტენდენციები, რა შეიძლება მოველოდოთ მომავალში. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კითხვა, თუმცა ერთ-ერთი პირველი კითხვა არის ასევე CIUSCO-ს ცენტრალური ევროპული უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ასევე ჩემი და ასე ვთქვათ ყოფილი თავმჯდომარე საკონსტიტუციო სასამართლოსი და ჩემი ყოფილი კოლეგა გიორგი პაპუაშვილი. მადლობას გიხდით, რომ თქვენ დღეს იმყოფებით ჩვენთან და გამონახეთ დრო და შემოგვიერთდით და გადმოგცემთ სიტყვას თქვენ. მადლობას გიხდით და გავაგრძელებ ინგლისურად საუბარს.
გესმით ჩემი? დიახ, გვესმის და თუ შეიძლება რომ ხმას აუწიოთ და ცოტა ხმა მაღლა რომ ისაუბროთ, შევეცდები, უკეთესია? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით ჩვენს უცხოელ სტუმრებს. საკმაოდ დიდი პატივია ჩემთვის, რომ პანდემიის მიუხედავად ვაგრძელებთ მაინც მუშაობას და მადლობას ვუხდი გიორგი ჩიტიძეს, კონსტანტინეს, ირაკლის ყველა იმას, ვინც მონაწილეობა მიიღო აი ამ ჟურნალის შექმნაში. მოხარული ვარ, რომ მქონდა შესაძლებლობა მომესმინა ბატონი ჰალმაისთვის. მე სტუდენტი ვიყავი სეულში და მახსოვს აი თქვენ ისაუბრეთ ამ მედია კანონმდებლობასთან დაკავშირებით საქართველოში ვიზიტი განახორციელა და ეს მოვლენები მახსოვს. საკმაოდ სამწუხაროდ ეს კანონპროექტი იყო, არც ისე კარგი კანონპროექტი იყო და კარგი ამბავი არის ის, რომ მათ ახალი კანონი მიიღეს, რომელიც უკეთეს პრინციპებს შეიცავს და კვლავ მოქმედებს საქართველოში ეს კანონი. დაეხმარება დემოკრატიის განვითარებას მედია კანონმდებლობის სფეროში. საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის იმაზე, რომ განვიხილოთ თუ ასე ვთქვათ, რა მოხდა უნგრეთში, როდესაც მე სტუდენტი ვიყავი. უნგრეთი და სხვა რამოდენიმე ქვეყანა განიხილებოდა საუკეთესო მაგალითად აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში, აი დემოკრატიული ტრანზიციისა და საკმაოდ ძლიერი საკონსტიტუციო სასამართლოები ჰქონდათ მათ. შესაბამისად, რთულია წარმოდგენა იმისა, რომ 20-25 წლის შემდეგ ვისაუბრებდით ილიბერალურ დემოკრატიაზე. ამ ქვეყნებში შესაბამისად საინტერესოა, რომ თქვენ გარკვეული სახელები ახსენეთ და ერთ-ერთი მათგანი, ანუ ჩვენი ჟურნალის ერთ-ერთი სტატიის ავტორიცაა და მასთან საკმაოდ კარგი ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ მე თქვა უნდა საინტერესოა სხვადასხვა პერსპექტივების მოსმენა. როგორც მესმის, ამჟამად მას არც თუ ისე კარგი ურთიერთობა აქვს ანუ ორბანის მთავრობასთან. ჩვენს ქვეყანაში პრობლემა არ არის ისეთი, როგორც მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. პრობლემა შეეხება მიუკერძოებლობის საკითხს, რომელიც ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, იდეოლოგიური განსხვავებები არსებობს. შესაბამისად, საინტერესოა, ანუ ეს დებატები მომავალშიც განვარცხოთ და უფრო მეტი ვისაუბროთ ამ თემებზე. რაც შეეხება პოლონეთს, თქვენ ისაუბრეთ თქვენ სტატიაში დეტალურად მიმოიხილეთ მოვლენები. ეს თავდასხმა პოლონეთის სასამართლოზე, თქვენ ამის შესახებაც ისაუბრეთ. საკონსტიტუციო სასამართლო, როგორც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მექანიზმი, რომელიც სწორედ ეს პოლონური მოდელი გამოვიყენეთ, თუმცა აი მოდელზე რომ საუბრობ, უარყოფითი კონტექსტით, უარყოფითი მნიშვნელობით საუბრობ, აი ეს კომპეტენციების შეკვეცასთან დაკავშირებით და ეს ილიბერალური ტენდენციები სხვადასხვა ქვეყნებში შეიძლება ერთმანეთის, ასე ვთქვათ, გარკვეული საერთოც კი ჰქონდეთ. პოლონეთის სასამართლო, ანუ იბრძოდა და ეწინააღმდეგებოდა ამას, თუმცა უნგრეთის სასამართლო შედარებით ნაკლებად. ანუ მათ სხვადასხვანაირი მიდგომები აირჩიეს. პოლონური წინააღმდეგობა იყო საკმაოდ მკაფიო.
და მე მახსოვს, რომ 2016 წლის დასაწყისში, როდესაც ბრიუსელში ვიმყოფებოდი კონსულტაციასთან დაკავშირებით, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თემაზე, ვიმყოფებოდი შეხვედრაზე, რომელიც ეთმოგორ მოვიქცეთ ამ პოლონეთთან დაკავშირებით, თუმცა გადაწყვეტილება ვერ მიიღეს, იმიტომ რომ უნგრეთსა და პოლონეთს შორის სხვა განსხვავება იყო ის, რომ უნგრეთში მათ ეს კონსტიტუციურად გააკეთეს, ხოლო პოლონეთში მათ არ ჰქონდათ კონსტიტუციური უმრავლესობა და არაკონსტიტუციურად გააკეთეს. შესაბამისად უცნაური იყო, რომ აი ამ საკითხებს სხვა ქვეყნებიც განიხილავდნენ. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ამ საინტერესო სტატიისთვის, რომელშიც საკმაოდ საინტერესო განმარტებები არის წარმოდგენილი, იმასთან დაკავშირებით თუ რატომ არის, რომ აი ამ კონკრეტ ზოგიერთ ქვეყანაში დემოკრატია და ლიბერალური დემოკრატია უკან რატომ იხევს. განსაკუთრებით აი იმ ქვეყნებში, რომლებიც ტრანზიციაში იმყოფებიან. მადლობას გიხდით, გიორგი. ჩვენ გვაქვს ასევე სხვადასხვა კიდევ გვაქვს კითხვები, თუმცა იმის გამო, რომ დროში შეზღუდულები ვართ, რამოდენიმე შეკითხვის დასმის შესაძლებლობას მოგცემ. პირველი კითხვა იოანისგან არის, გისმენთ? მოგესალმებით. თქვენ უნდა შეცვალოთ ენა თუ ინგლისურად ისაუბრებთ, გთხოვთ ინგლისურ არხზე გადაერთეთ და თუ ქართულად ისაუბრებთ გადაერთეთ ქართულ არხზე. უბრალოდ გერმანული აწერია, იმიტომ რომ ქართული არ გვაქვს. ვისაუბრებ ინგლისურად, ჩემი კითხვა პროფესორ ჰალმაისთვის არის და პირველ რიგში მადლობას გიხდით აი ამ საინტერესო სტატიისთვის. ერთის მხრივ საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენი დემოკრატიისთვის და რეგიონისთვის, რომ უკვე გავიგოთ თუ რა ხდება აღმოსავლეთ ევროპაში, სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ დასავლეთ ევროპის იდეებს და მოვლენებს ვაკვირდებით. და მნიშვნელოვანია თუ რამდენად ასახოს პოვებს ის იდეები საქართველოში პოპულისტურ დღის წესრიგში, საინტერესოა რა მოხდება. ვშიშობ, რომ ქართული დემოკრატია იგივე გამოწვევების წინაშე დადგება და რა თქმა უნდა ვეთანხმები თქვენს საბოლოო დასკვნას, რომ არც ლიბერალურ დემოკრატიაში ან ქრისტიანულ დემოკრატიაში, როგორც ზოგი ეძახის, არ არის ეს პასუხი. ჩვენ მსგავს ნიშნებს ხედავთ საქართველოშიც, თუმცა ჩემი კითხვა შეეხება მიზეზებს. თქვენი სტატიაში საუბრობთ დამოკიდებულებებზე, მოსახლეობის დამოკიდებულებებზე, მაგალითად, როდესაც მათ ეკითხებიან, არის თუ არა კანონის უზენაესობა მნიშვნელოვანი, უნგრების და პოლონელების უმრავლესობა აღნიშნავს, რომ ეს ღირებულება საკმაოდ მნიშვნელოვანია. თუმცა მიუხედავად ამისა, ისინი მაინც ხმას აძლევენ ვიქტორ ორბანს, რაც საკმაოდ რთულად გასაგებია. თქვენ სამოქალაქო საზოგადოებაზეც ისაუბრეთ, რომელმაც ვერ შეძლო, რომ ეს პრობლემური საკითხები წინ წამოეწია და მაინტერესებს თქვენ ქართულ დემოკრატიას რას ურჩევთ, ქართულ სამოქალაქო ორგანიზაციებს, რა შეიძლება გააუმჯობესონ იმისათვის, რომ თავიდან იქნას აცილებული მსგავსი მოვლენები, სადაც ერთი მხრივ მოსახლეობა ემხრობა დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, თუმცა მეორე მხრივ ისინი კვლავ ავტოკრატებს აძლევენ ხმას. მადლობას გიხდით. Thank you very much. If მადლობას გიხდით, თუ ვინმე სურს რომ კითხვა დასვას, გთხოვთ ჩატში შეგიძლიათ რომ დაწეროთ აი ეს კითხვა და ჩვენ გავახმოვანებთ მას, ან გვანიშნოთ რომ თქვენ გსურთ თავად წარადგინოთ თქვენი კითხვა. უპასუხებთ
თუ უპასუხებთ დასმულ კითხვას პროფესორ ჰალმაი, მადლობას გიხდით კითხვისთვის. ეს ნამდვილად $1 მილიონ კითხვაა, ასე ვთქვათ. ამაზე პასუხი შეიძლება ითქვას, რომ ამ კითხვაზე პასუხისგაცემა არის რთული. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ უზარმაზარი განსხვავებები არსებობს პოლონეთსა და უნგრეთს შორის. არა მხოლოდ იმასთან დაკავშირებით, რაც ასე ვთქვათ, არა მხოლოდ იმის კუთხით, რაც ბატონმა პაპუაშვილმა ისაუბრა, აი კონსტიტუციურობაზე რომ საუბრობდა, თუმცა ასევე სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის კუთხით. პოლონეთში სამოქალაქო საზოგადოება არის საკმაოდ ძლიერი, ოპოზიციური პარტიები ასევე საკმაოდ ძლიერები არიან საპრეზიდენტო არჩევნებში. გასულ კვირას, რომელიც ჩატარდა, საკმაოდ განსხვავება ამ ხმებს შორის იყო უმნიშვნელო. ოპოზიციამ თითქმის მოახერხა, რომ მოეგო არჩევნები, თუმცა უნგრეთში ასე არ არის. სამოქალაქო საზოგადოება არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, სუსტი. ოპოზიციური პარტიები არიან დაყოფილები. და მათ არ აქვთ რაიმე საერთო პროგრამა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა გაუმკლავდნენ და როგორ უნდა, ასე ვთქვათ, გაუმკლავდნენ აი ამ საკითხებს, პრობლემურ საკითხებს, რომელსაც წარმოშობს მთავრობა, თუმცა გარკვეული კონსტიტუციური შეცდომები აღინიშნა ამ ტრანზიციის პროცესში, რამაც ურბანის მთავრობას გაუადვილა ხარდაჭერის მოპოვება და ეს საკმაოდ არაპროპორციული საარჩევნო სისტემა, რომელიც არის მემკვიდრეობა აი ამ წინა რეჟიმისა. თუმცა შენარჩუნდა იგი ტრანზიციის პროცესში და ურბანმა მოახერხა, რომ მანდატების უმრავლესობა მოეპოვებინა, თუმცა ხმები არ იყოს, აი ეს უმრავლესობა ხმებისა მან არ მიიღო. მიუხედავად ამისა, მაინც მოიპოვა მანდატების უმრავლესობა. და სისტემამ მიცა ამის საშუალება, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქონდათ და ეს არის ასევე ის სისუსტე იმ ტრანზიციული მიდგომისა. და რაც კონსტიტუციის შესწორებას საკმაოდ აადვილებს. ხო, რაც შეეხება პრაქტიკას, ეს კონსტიტუციური უმრავლესობა ორბანის მთავრობას საშუალებას აძლევდა, რომ შეეცვალა საარჩევნო კანონმდებლობა მუდმივად. და ეს ჩემი მოსაზრება არ არის მხოლოდ, ეს არის ოფიციალური მოსაზრება EUTOS-ი, საარჩევნო მონიტორინგის ორგანოებისა. არც 2014 და არც 2018 წლების არჩევნები არ იყო სამართლიანი არჩევნები. კიდევ ერთი კომპონენტი არის თავისუფალი მედია. უნგრეთში არ არსებობს თავისუფალი მედია. შესაბამისად, ის ვინც მხარს უჭერს მთავრობას, მან არ იცის რეალურად რა ხდება ქვეყანაში, იმიტომ რომ არ არსებობს თავისუფალი მედია. სწორედ ეს არის განსხვავება, რაც უნგრეთს განაცვლებს პოლონეთისგან. კაჩინსკის მთავრობას არ შეეძლო, რომ მედიაზე კონტროლი, ასე ვთქვათ, დაემყარებინა. და ეს იყო ზუსტად ის მიზეზი, რა შედეგებით მოჰყვა არჩევნებს. ზოგიერთი სოციალური ღონისძიებები ზოგიერთი სოციალური ღონისძიება, რომელსაც მთავრობა ახორციელებს, აი ამ ღონისძიებამ საკმაოდ პოპულარული გაახადა ეს მთავრობა წინა მთავრობასთან შედარებით. ეს ვრცელდება როგორც ასევე როგორც პოლონეთზე, ისევე უნგრეთზე, საკმაოდ არაპოპულარული და არაწარმატებული წინამთავრობები
რომელთაც ძირითადად ჰქონდა ნეოლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკა, ურბანის პარტიამ შემძლო, რომ აი ამ თავისი პროპაგანდისტული მანქანით სხვა, ასე ვთქვათ, დაერწმუნებინა მოსახლეობა და გადაებირებინა, ასე ვთქვათ, მათი მხარდაჭერა მოეპოვებინა. სწორედ ამით აიხსნება ის, თუ რატომ აძლევენ ხმას ისევ ორბანს. მადლობას გიხდით. ახლა მოკლე კითხვა და დაგისვათ და შემდეგ უკვე გადავალთ მომდევნო სპიკერზე. ბოდის გიხდით აი გარკვეული დაყოვნებებისთვის. თქვენ სტატიაში მიუთითებთ ერთ-ერთ კვლევაზე, რომლის თანახმადაც ქვეყნები, რომლებიც ევროკავშირის წევრები არიან, მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ, კულტურული მოდელი აი ძირითადი წევრებისა ხოლო მოსახლეობის უმრავლესობა ისინი მათთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი გახდა ეს პრინციპები და ღირებულებები და ცდილობენ რომ მიაღწიონ აი ამ ღირებულებებს ან წაახალისონ ეს თავიანთი მთავრობა, რათა მიაღწიონ ამ ღირებულებებს, თუმცა ევროკავშირის გარეთ კულტურულად, ასე ვთქვათ, სხვანაირი სიტუაცია გვაქვს და თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს ნეგატიური გავლენა მიმდინარე არსებული პოპულისტური და ავტოკრატული ტენდენციებისა თუ არ არის ეს საკმარისი და უფრო მეტი არის საჭირო? ნამდვილად არ არის საკმარისი და ჩემს ნაშრომებში მე ვცდილობ რომ წარმოვაჩინო ის აზრი რომ ის რაც ხდება პოლონეთში და უნგრეთში ევროკავშირი ამაზე მწვავედ არ რეაგირებს და რაც განპირობებულია ძირითადად პოლიტიკური ნების ნაკლებობით. პოლიტიკური ნება რომ სერიოზული სანქცია დააწესოს აი ამ ქვეყნებზე, არა მხოლოდ მთავრობაზე, არამედ ასევე დაარწმუნოს ხალხი, რომ თუ მთავრობა არ შეასრულებს ევროკავშირის ღირებულებებს, ამან შესაძლოა გარკვეული გავლენა და შედეგები იქონიოს, კერძოდ ფინანსური სანქციები დაუწესდეს უნგრეთს და ეკონომიკური სანქციები, რამაც ასევე შეიძლება გამოიღოს ისეთი შედეგი, რომ უნგრეთმა დატოვოს ევროკავშირი, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა ორბანმა შესაძლოა რაღაცა სხვა გზები გამონახოს, როგორც თქვენი იცით, მას მჭიდრო კავშირები აქვს როგორც პუტინთან, ასევე ჩინეთთან. მან შესაძლოა სადოს რომ ასე ვთქვათ, სხვა შესაძლებლობებიც მოძებნოს. მეორეს მხრივ საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის ევროკავშირის მიმართ უნგრეთში. 60%-ზე მეტი მოსახლეობის მხარს უჭერს ევროკავშირის წევრობას. შესაბამისად, აი ეს გარკვეული რეაგირება, მწვავე რეაგირება ევროკავშირისა იქნება ინსტრუმენტალური და მნიშვნელოვანი და დაანახებს აი მოსახლეობას, რომ რაც ხდება უნგრეთში, ეს არ არის სწორი გზა და არ შედის უნგრეთის ინტერესებში. რა თქმა უნდა, რთულია დავარწმუნოთ ადამიანები თავისუფალი მედიის გარეშე, თავისუფალი არჩევნების გარეშე, თუმცა ეს არის ერთადერთი გზა, ჩემი აზრით. დიახ, რა თქმა უნდა, მომავალი ყოველთვის არის ჩვენს ხელში. მადლობას გიხდით, პროფესორო. ახლა მომდევნო სესიაზე გადავიდეთ. ბოდის ვუხდი სპიკერებს, რადგან მათ მოცდა მოუწიათ. თუმცა მანამდე მინდა მთლიან ჯგუფს გაუზიარო ანგარიში, რომელიც ეუთო ოდირმა რა თქმა უნდა მე მათ არ წარმოვადგენ, თუმცა უბრალოდ მინდა რომ გაგიზიაროთ დღეს ეს ანგარიში, რომელიც შეეხება მოვლენებს, რომელიც ხდება რეგიონში, კოვიდის პანდემიის დროს და საგანგებო მდგომარეობის დროს და სხვადასხვა რეჟიმების კონტექსტში.
და როგორ რა გავლენას ახდენს ეს რეჟიმები ადამიანის უფლებებზე. და მართლაც არაერთ სახელმწიფოში, არაერთმა სახელმწიფომ გამოაცხადა ეს საგანგებო მდგომარეობა, ხოლო ზოგიერთმა სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ სხვა ზომები დაენერგა, შემზღუდა მის ზომები, თუმცა ფორმალურად არ გამოუცხადებიათ მათ საგანგებო მდგომარეობა და ისინი აცხადებდნენ, რომ ეს ყველა შემზღუდავი ზომები, რომელიც რა თქმა უნდა განსაკუთრებული და საგანგებო ზომები არის, თუ ჩვენ შევედარებთ ნორმალურ და ჩვეულებრივ ცხოვრებას, რა თქმა უნდა ეს ღონისძიებები არის განსაკუთრებული, თუმცა ისინი არის პროპორციული და შესაბამისად სახელმწიფოებმა მიიჩნიეს, რომ არ არის საჭირო მოეხდინათ გადახვევა ევროპული კონვენციიდან, ან გამოეცხადებინათ საგანგებო მდგომარეობა. რაც ერთ-ერთი პირობაა ამ კონვენციიდან გადახვევისა. პირველ რიგში ცხადდება საგანგებო მდგომარეობა. ანუ ჩვენ გვაქვს ორი განსხვავებული მოსაზრება და საკმაოდ სასიამოვნოა ჩემთვის, რომ ახლა სიტყვა გადავცე ჩვენს მომდევნო მონაწილეებს და მოვუსმინოთ თუ რა აქვთ მათ აი ამ თემებთან დაკავშირებით სათქმელი. მადლობას გიხდით. ახლა შევეცდები, რომ გაგიზიაროთ ჩემი ეკრანი, ჩემი პრეზენტაცია წარმოვადგინო ეკრანზე. იმედი მაქვს, რომ ყველა ხედავთ ჩემს პრეზენტაციას. ძალიან კარგი. პირველ რიგში მადლობას გიხდით იმ შესაძლებლობისთვის, რომ ასე ვთქვათ, გამოგვიყვანა ჩემი სტატია თქვენს ჟურნალში და მოხდა მისი გადათარგმნა ქართულ ენაზე. და მე ჩემს ნაშრომში გამოვიკვლიე სხვადასხვა შედეგები აი ამ კონსტიტუციური კანონმდებლობის კონტექსტში, პანდემიის პირობებში, იმ ღონისძიებებისა, რაც პანდემიის პირობებში იქნა მიღებული. ჩემი ძირითადი არგუმენტი არის პანდემიასთან დაკავშირებით ევროპული კონვენციის ჭრილში არის ის, რომ უნდა გამოაცხადონ თუ არა სახელმწიფოებმა საგანგებო მდგომარეობა, რათა მათ შეძლონ გამოიყენონ თავიანთი საგანგებო უფლებამოსილებები და მოახდინონ რეაგირება პანდემიაზე. ჩემს სტატიაში კონკრეტულად ყურადღება გამომახვილა ევროპული კონვენციიდან გადახვევაზე. და ჩემი არგუმენტი არის ის, რომ დიახ, სახელმწიფოებმა უნდა მოახდინონ გადახვევა ევროპული კონვენციიდან და ისე გამოიყენონ თავიანთი საგანგებო უფლებამოსილება. და მე-15 მუხლი კონვენციიდან გადახვევის შესაძლებლობას იძლევა ომის ან ერის არსებობისათვის საშიში სხვა საგანგებო მდგომარეობის დროს. და რა თქმა უნდა, პანდემია ამ განმარტებას აკმაყოფილებს. იგი არა მხოლოდ ემუქრება ჯანმრთელობას, არამედ ზოგადად საზოგადოებაზე აქვს მნიშვნელოვანი გავლენა და აბსოლუტურად აკმაყოფილებს ამ განმარტებას. და რატომ არ იყენებენ სახელმწიფოები ამ შესაძლებლობას? ჩემი ინფორმაციით 10-მა სახელმწიფომ მოახდინა გადახვევა და გამოიყენა ეს მუხლი და მოახდინა გადახვევა კონვენციიდან. ზოგიერთმა სახელმწიფოებმა თავიანთი კონვენციის საფუძველზე გამოაცხადეს საგანგებო მდგომარეობა, თუმცა არ გადაუხვიეს კონვენციიდან. ანუ მათ მდგომარეობა იყო საგანგებო ეროვნული კანონმდებლობის თანახმად, თუმცა არა საერთაშორისო კანონმდებლობის თანახმად. ჩემი არგუმენტები ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეეხება ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციას და მე არ ვამბობ, რომ ყველა შტატმა უნდა გამოაცხადოს საგანგებო მდგომარეობა თავიანთი კონსტიტუციის საფუძველზე, იმიტომ რომ გააჩნია თუ რა კონსტიტუციური სისტემა არსებობს კონკრეტულ ქვეყანაში. ჩემს კონკრეტულ ქვეყანაში, ანუ ჩვენ ვერ გამოაცხადეთ კონსტიტუციის საფუძველზე და არ არსებობს, ასე ვთქვათ, კონსტიტუცია არ ითვალისწინებს იმ უფლებებს, საიდანაც გადახვევა არის შესაძლებელი.
ჩემი პერსპექტივიდან ევროპული კონვენციით გათვალისწინებულია მექანიზმი არის მნიშვნელოვანი. ორი სხვადასხვა რეჟიმი გვაქვს, ნორმალური რეჟიმი და შემდეგ გვაქვს საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი. ნორმალური რეჟიმი და საგანგებო რეჟიმი, რა თქმა უნდა, არის ურთიერთგამომრიცხავი, ისინი ერთად ვერ იარსებებს. საბოლოო მიზანი იმისა, რომ საგანგებო უფლებამოსილება ჰქონდეთ სახელმწიფოს, არის ის, რომ დაამარცხონ აი საფრთხე, რომელიც არსებობს. შესაბამისად, საგანგებო უფლებამოსილება ამ ხრივ გამოიყენება წარმატებით, თუმცა ისინი ასევე ქმნის გარკვეულ საფრთხეს. იმიტომ რომ ისინი გავლენას ახედენენ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორც არის უფლებამოსილების განაწილება და ჩვენ გარკვეულ ნორმებზე, ასე ვთქვათ, უარის თქმა და შეზღუდვა გვიწევს იმისათვის, რომ ეს საგანგებო უფლებამოსილება იქნას გამოყენებული. მას შემდეგ, რაც საგანგებო მდგომარეობა დასრულდება, ნორმალური სიტუაცია უნდა აღდგეს. და ჩემი აზრით ეს ყველაფერი გავს მახვილს და ფარს, როგორც მახვილი მან შეუძლია დააზიანოს ადამიანის უფლებები, ადამიანის უფლებათა ნორმები, მაგალითად თავისუფლების უფლება, მაგრამ იგი ასევე იცავს ადამიანის უფლებებს, იმიტომ რომ უზრუნველყოფს აი იმ სტანდარტებს, რომელიც საჭიროა საგანგებო მდგომარეობის პირობებში ადამიანის უფლებების დასაცავად. ზოგიერთ კონსტიტუცია ითვალისწინებს ალტერნატიულ მოდელსაც, ყველა კონსტიტუცია და ყველა საერთაშორისო ხელშეკრულება არ ითვალისწინებს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია. მას აქვს habeas corpus-ის, ასე ვთქვათ, დებულება და აი ეს არის ეს ალტერნატიული შესაძლებლობა. და რა თქმა უნდა, ეს ერთი შეხედვით საკმაოდ მიმზიდველია, იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობის დროს თქვენ განახორციელებთ იგივე ადამიანის უფლებათა სტანდარტებს, რასაც ნორმალურ პირობებში ახორციელებდით, იგივე შეეხება ჩვენ ვხედავთ მსგავს მდგომარეობას სხვადასხვა ქვეყნებში და იმაში, როგორ მოახდინეს მათ რეაგირება COVID-19-ზე. საკანონმდებლო მოდელის საშუალებით, კონსტიტუციის დონეზე არ გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა, თუმცა სახელმწიფოში დაინერგა გარკვეული გამონაკლისები დაშვებული იქნა კანონმდებლობით. ამან საკმაოდ დააჩქარა, ასე ვთქვათ, გარკვეული ღონისძიებების განხორციელება. და ეს ღონისძიებები შემოღებული იქნა მხოლოდ დროებით. პრობლემა აი ამ საკითხთან დაკავშირებით არის მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის უფლებები ისეთივენაირად იქნას დაცული, როგორც ჩვეულებრივ პირობებში. ჩვენ გვაქვს რეკორმაციოს ცნობილი შემთხვევა მეორე მსოფლიო ომის დროს იაპონელი მოქალაქეების დაკავება შეეხებოდა და ასე ვთქვათ, აშშ-ის მოქალაქეები, რომლებიც იაპონიაში იყვნენ დაბადებული. რეალურად რა ხდება, როგორც ბიზნესი, business as usual, მოდელის ფარგლებში. ჩვენ კარგავთ აი ამ შემზღუდავ შედეგებს და აი ეს მნიშვნელოვანი პრინციპები და ხდება ადამიანის უფლებათა დარღვევების გამართლება საგანგებო მდგომარეობის მიღმაც. რაც რა თქმა უნდა პრობლემურია, იმიტომ რომ
ჩემს ასე ვთქვათ ჩემს სტატიაში საუბრობ კონვენციის მე-5 მუხლზე და აი მუხლის გამოყენებაზე საგანგებო მდგომარეობის კონტექსტში ჩვენ რომ ვიყოთ ლოკდაუნში ან იმის გამო რომ დავუშვათ არსებობს რისკი ინფექციის გავრცელებისა ეს შეეხება ყველას ეს შეზღუდვა იმიტომ რომ ყველას თავისუფლება იქნება შეზღუდული და შესაბამისად ეს შეეხება მე-5 მუხლის პირველ პუნქტს რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ გადახვევას ანუ ინფექციური უფლებების შეზღუდვას ინფექციური დაავადების გავრცელების რისკებთან დაკავშირებით. ეს ასევე წარმოშობს კითხვას იმასთან ლოკდაუნის საკითხსაც და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამოკიდებულია ლოკდაუნის სიმწვავეზე. მნიშვნელოვანია ასევე ვიცოდეთ რომ თუ არ უნდა განვიხილოთ მთლიანად რეჟიმი, რომელიც არსებობს ამ ქვეყანაში და ბევრი ადამიანი იტყვის იმას, რომ თუ ამ უფლებების შეზღუდვა მწვავედ არ ხდება, არც ხდება საერთოდ ამ მე-5 მუხლით დაშვებული გამონაკლისის გამოყენება. თუ თქვენ ამბობთ, რომ მე-5 მუხლი გამოიყენება და ეს ლოკდაუნის უფლებამოსილება დაშვებულია ყველა ადამიანების მიმართ, ჯანმრთელი ადამიანების მიმართაც კი, შემდეგ საკმაოდ რთულია, რომ მოხდეს აი იმის ლიმიტირება, ამ ძალაუფლების შეზღუდვა მხოლოდ პანდემიის პირობებში. და შესაძლებელია რომ მსგავსი უფლებამოსილება გამოყენებული იქნას სამომავლოდაც კი მაგალითად ტერორისტული საფრთხეების კონტექსტში მიუხედავად იმისა რომ ადამიანებმა შეიძლება ეჭვით შეიტანოს საერთოდ არსებობს თუ არა ესეთი საფრთხე ანუ შეიძლება კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ამას უკავშირდება, თუ თქვენ ეყრდნობით ამ მე-5 მუხლს, ასევე, ანუ მე-5 მუხლთან ერთად ასევე არსებობს მე-4 ოქმის მეორე მუხლი, რომელიც გადაადგილების თავისუფლებას შეეხება და ამის შეზღუდვაც შეიძლება გამოყენებული იქნას საგანგებო უფლებამოსილების პირობებში, როდესაც საკმაოდ მწვავე ლოკდაუნია, თუმცა აი ამ უფლებამოსილების გამოყენება შეიძლება შესაძლებელია მომავალში მოხდეს ტერორისტული საფრთხის პირობებში. პროპორციულობის ტესტი აი ამ შემთხვევაში არც თუ ისე ეფექტურია და ხშირად ჩებით აი შესაძლებელი ხდება რომ აი ის უფლებამოსილება რომელსაც საგანგებო მდგომარეობის პირობებში იყენებდა მთავრობა მომავალშიც ასე ვთქვათ იყენებს და ეს არსებული სტატუს quo აღარ უბრუნდება. მე მგონი ყველა ვთანხმდებით, რომ პანდემია არის ობიექტური საფრთხე. თუმცა რაც უფრო დიდხანს გრძელდება საგანგებო მდგომარეობა, მისი დასასრულის იდენტიფიცირება კიდევ უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, რთული ხდება და მისი რამდენად ობიექტურია ამაში უფრო მეტად შეაქვთ ეჭვი. შესაბამისად, ჩვენ ყოველთვის გვჭირდება, რომ პანდემიის პირობებშიც კი კრიტიკულები და სკეპტიკურები ვიყოთ მთავრობების მიმართ, თუ რამდენად აუცილებელია გარკვეული საგანგებო უფლებამოსილება, რომელსაც მთავრობა იყენებს. ეს ამ პანდემიამ უკვე გამოიწვია გლობალური ფინანსური კრიზისი, რომელიც აღემატება თავისი მასშტაბით 2008 წლის ფინანსურ კრიზისს და რა თქმა უნდა სოციალურ არეულებასაც გამოიწვევს. და ამას შეიძლება გამოიწვიოს მთავრობის მიერ საგანგებო უფლებამოსილების გამოყენებაც, რასაც შეიძლება მოჰყვეს ფუნდამენტური უფლებების დარღვევა. მაგალითად, ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში გვაქვს ეს მოძრაობა Black Lives Matter და ამავდროულად ხდება ეს ეკონომიკური კრიზისი.
კონვენციის ანუ და უფრო ასე ვთქვათ რთული ხდება რომ აი ეს სიმწავეს პანდემიის სიმწავეს მოვარგოთ ის საგანგებო უფლებამოსილებები რომელიც გამოიყენება მთავრობის მიმართ მე ვფიქრობ რომ საგანგებო მდგომარეობა არის საკმაოდ ეფექტური საშუალება გარკვეულ კრიზისებთან გასამკლავებლად ობიექტურ კრიზისებთან გასამკლავებლად და პანდემია სწორედ ამის მაგალითს წარმოადგენს და ჩვენ სახელმწიფოებს საშუალება უნდა მივცეთ რომ მან უბრალოდ მათ უნდა მოახდინონ მე-15 მუხლიდან გადახვევის შესაძლებლობის გამოყენება რაც მოხდება ასე ვთქვათ სასამართლოს დამხედველობის ქვეშ და აი ამ ყველაფრის ლიმიტირება შევძლებთ მე-15 მუხლის ქვეშ და უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება უზრუნველყოთ რომ მთავრობამ არ მოახდინოს ამ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება მადლობას გიხდით სიტყვას რა თქმა უნდა ზოგიერთ სახელმწიფო მოახდინა კონვენციიდან გადახვევა ზოგმა ICPR-დან გადახვევა ზოგმა გარკვეული სხვა ხელშეკრულების კარგი მიზეზის ჰქონდათ ახლა სიტყვას ვუთმობ ჩვენ მინდა გითხრათ რომ ჩემს პატივცემულ მეგობარს გარკვეულ საკითხებში არ ვეხმარები დოქტორ ალან გრინს და კმაოდ არაერთი ბლოგპოსტი ამის საფუძველზე არაერთი ბლოგპოსტი და სტატია მოვამზადეთ იმ დისკუსიების საფუძველზე რაც მე და ალანს ჰქონდა მე მგონი ალანი ამ ყველაფერზე საუბრობს თავის დამას უნივერსიტეტის Bristol University Press გამოაქვეყნებს ჩემი ეს პატარა ბლოგპოსტი რომელიც მოვამზადე პანდემიის დასაწყისში და სხვა ასე ვთქვათ სტატიები რომელიც შეეხებოდა აი კონვენციიდან გადახვევის საკითხს თავდაპირველად მინდა აღნიშნო რომ აბსოლუტურად არ არის რაიმე მოვალეობა მე-15 მუხლის თანახმად არ არსებობს. უბრალოდ სახელმწიფოს აქვს უფლება აირჩიოს ან მოახდინოს ან არ მოახდინოს კონვენციიდან გადახვევა. მე ასევე მინდა გითხრათ რომ ვინაიდან არაერთი ქვეყანა ამსუბუქებს ამ ლოკდაუნის ზომებს ჩვენ ვხედავთ რომ დაიწყო ასე ვთქვათ რეალიზაცია იმისა თუ რას გულისხმობს ზუსტად საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება ან არ გამოცხადება რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს ამას რეალურ ცხოვრებაში რა ხელშესახები შედეგები შეიძლება ჰქონდეს რა თქმა უნდა საჭიროა რომ სხვადასხვა ეს მდგომარეობები ერთმანეთს შევადაროთ რათა გქონდეს წარმოდგენა მთლიან სურათზე თუმცა იმ ქვეყნებმა რომელთაც გამოაცხადეს გადახვევა მე-15 მუხლიდან და თუ შევადარებთ იმ ქვეყნებს რომელთაც არ გამოაცხადეს მნიშვნელოვანი განსხვავებები არ აღინიშნება პრობლემა მდგომარეობს იმაში რომ არ არსებობს აი შემზღუდავი ეფექტი რომელიც არის ძირითადი საკითხი აი მეცნიერებისა რომლებიც ემხრობიან მე-15 მუხლიდან გადახვევას ისეთი როგორიც არის ჩემი მეგობარი ალანი როდესაც საგანგებო მდგომარეობაზე საუბრობთ რომელიც უკავშირდება ჯანმრთელობას მე აი ამასთან დაკავშირებით ვაცხადებ რომ მნიშვნელოვანი განსხვავება არის საგანგებო მდგომარეობას შორის რომელიც სამხედრო ასე ვთქვათ მიზეზების გამო ცხადდება ანუ საომარ მდგომარეობაში ცხადდება ხოლო და საგანგებო მდგომარეობას შორის რომელიც ცხადდება ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მიზეზების გამო, თუმცა მე ამაზე არ შევჩერდები დიდხანს, ჩემი მთავარი არგუმენტი არის ის, რომ გადახვევა მე-15 მუხლიდან მნიშვნელოვან ცვლილებებს არ იწვევს
და მე ასევე ვაცხადებ, რომ ის ქვეყნები, რომელთაც არ გამოაცხადეს საგანგებო მდგომარეობა, მე-15 მილს დაახლოებით სწორად მოიქცნენ. მე განვიხილებ, ასე ვთქვათ, მე მიმოვიხილავ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს იურისპრუდენციას, რათა დავინახოთ, თუ როგორ შეიძლება შეცვალოს ასე ვთქვათ, შეიცვალოს მიდგომა თვითონ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსი, აი მე-15 მუხლის საფუძველზე კონვენციიდან გადახვევასთან დაკავშირებით, როგორ მოეპყრობა ამ ორ განსხვავებულ სიტუაციას სასამართლო, ანუ სადაც სახეზე გვაქვს გადახვევა და სადაც არ გვაქვს სახეზე გადახვევა. არსებობს უფლებები, რომელთა დაკავშირებით ეს გადახვევა დაშვებულია კონვენციით და არ არის დაშვებული, ასეთი კატეგორიების უფლებები არსებობს. მე ფოკუსირებას ვახდენ იმ უფლებებზე, საიდანაც გადახვევა არის დაუშვებელი და იმ უფლებებზე, საიდანაც გადახვევა არის დაშვებული და გარკვეული შეზღუდვების დაწესების შესაძლებლობა არსებობს. დავიწყოთ იმ უფლებებით, საიდანაც გადახვევა დაუშვებელია, სიცოცხლის უფლება, ასე ვთქვათ, მონობის აკრძალვა, სისხლის სამართლებრივი და ასე ვთქვათ, სასჯელი არ უნდა იყოს რეტროსპექტიული, აი ამ კონკრეტული მუხლებიდან გადახვევა არის აკრძალული. შესაბამისად, გადახვევას მე-15 მუხლიდან ამ უფლებებზე, ასე ვთქვათ, ვერ იქონიებს გავლენას. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ COVID პანდემიას არ ექნება გავლენა იმ უფლებებზე, საიდანაც გადახვევა არის დაუშვებელი. მე-15 მუხლი ითვალისწინებს ნეგატიურ, პოზიტიურ და პროცედურულ მოვალეობებს. პოზიტიური მოვალეობები ითვალისწინებს სახელმწიფოს მიერ ყველა ზომის განხორციელებას, რათა დაცული იქნას და ასე ვთქვათ, სახელმწიფოს გარკვეული შეფასების თავისუფლებაც აქვს, აი ამ მოვალეობის შესრულება, პოზიტიური მოვალეობების შესრულებასთან დაკავშირებით. COVID-19 პანდემია შესაძლოა სახელმწიფოს აიძულოს გარკვეული რესურსების სხვაგვარად გადანაწილება და აი ეს მოვალეობები არ არის აბსოლუტური და ისინი ხშირად დამოკიდებულია კონკრეტულ ვითარებაზე, რაც არსებობს. მეორე ტიპი მოვალეობებისა არის პროცედურული მოვალეობები და ეს პროცედურული მოვალეობები ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს სწრაფი დამოუკიდებელი გამოძიება საეჭვო გარდაცვალებისა. COVID-19 პანდემიის გარემოებები გავლენას ახდენს იმაზე, თუ რა შეიძლება წარმოადგენდეს სწრაფ გამოძიებას, შეიძლება გარკვეული გაჭიანურება იქნეს გამართლებული აი პანდემიის საფუძველზე. შესაბამისად, სახელმწიფოს ექნება გარკვეული შეფასების თავისუფლება ამ შემთხვევაშიც. სამართლებრივი თვალსაზრისით საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება არ ექნება რაიმე გავლენა იმ უფლებებთან დაკავშირებით, რომ საიდანაც გადახვევა დაუშვებელია, როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური მოვალეობების კუთხით. თუ ალანის არგუმენტი არის სწორი, მაშინ რომ იმიტომ რომ სასამართლო ვერ შეძლებს გამოიყენოს მე-15 მუხლი როგორც წესია, ასე ვთქვათ, გადამის შესახებ საუბრებ, თუმცა დროში ვარ შეზღუდული ამ საკითხების კვალიფიციური უფლებები შესაძლებელია სახელმწიფოების მიერ და ეს არ ნიშნავს, შეიძლება არ ნიშნავდეს აი ამ უფლების დარღვევას. და ვისაუბრებ აი ამ უფლებებზე მე-15 მუხლის ჭრილში.
მე-9, მე-10, მე-10, მე-11 მუხლი კონვენციისა და ასევე პროტოკოლის, ასე ვთქვათ, გარკვეული მუხლები. მაგალითად, სახელმწიფო შეუძლია მოახდინოს სასამართლოს ზედამხედველობის ქვეშ გარკვეული მიღურადების განხორციელება. ასეთი მიღურადება, რა თქმა უნდა, არ ზღუდავს ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებას. თუმცა, თუ ეს არის პროპორციული, ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ლებთან ბრძოლი შეიძლება იყოს გამართლებული. საკადრებაში ესეც არის ეს ერთ-ერთი ტესტი. პროპორციულობის ანალიზმა შესაძლოა ბუნებრივ ხელში ის იზომებს მიღებას, რომელთა მიზანია ჯანდაცვის საფრთხეებთან ბრძოლა და რა თქმა უნდა ეს გამოწვეული იქნება COVID-19 პანდემიის განმავლობელი პირობებთან. სამართლო განიხილავს გარემოებებს პანდემიისა და მას შემდეგ, რაც ეს გარემოებები დასრულდება, პროპორციულობაც ამ შემთხვევაში იქნება დასრულებული პანდემიის დასრულებასთან ერთად. პროპორციულობის ტესტი შედგება და არსებობს თუ არა ლეგიტიმური მიზანი, აი ამ and the A. Okay, at this stage, the court will examine whether the alternative less intrusive. სასამართლო ასევე განიხილავს, არსებობდა თუ არა რაიმე ალტერნატიული და ნაკლებად შემსხვედავი ღონისძიება, რომელიც შეეძლო რომ სახელმწიფოს გამოეყენებინა. ამ მხრივ სასამართლო გარკვეული თავისუფლების შეფასების თავისუფლებას ანიჭებს სახელმწიფოს. სასამართლო ასევე განიხილავს კონტექსტს და იმ სირთულეებს, რომელიც არსებულ სიტუაციას ახლავს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საგანგებო მდგომარეობის დროს სახელმწიფოს შეუძლია რადიკალური ღონისძიებები გამოიყენოს, ვიდრე პანდემიის დასრულების შემდეგ. შესაბამისად, ეს ღონისძიებები დროში უნდა იქნას. უნდა გავლენას ახდენს ამ შემთხვევაში შეფასების თავისუფლება. სასამართლო განიხილავს თუ რამდენად აკმაყოფილებს ღონისძიება აუცილებლობას ჩათვლის, რომ სახელმწიფო გადააჭარბებს შეფასების მე-15 მუხლი ზრდის ამ სახელმწიფოს მიერ თავისუფალი შეფასება. რასახის მოიყენებს სასამართლო აფასებს იმ რამდენად აუმოყენებული ღონისძიება ვისაც კრიზისის სიმწვავე გავლენას ახდენს სასამართლოს გადაწყვეტაზე, კუთხით თუ რა აუცილებელია იმ სიტუაციაში, რა ღონისძიების გამოყენება იყო აუცილებელი. They were justifiable by a formal act of derogation from the convention. ეს არის ლოგიკური შესაბამისად. აუცილებლობის შეფასების ეტაპი საშუალებას აძლევს სასამართლოს რომ გაითვალისწინოს პანდემიის კონკრეტული, ასე ვთქვათ, არსებული მდგომარეობა. როდესაც მდგომარეობის სიმწვავე მცირდება, შესაბამისად უნდა შემცირდეს აი ამ უფლებებში ჩარევის მასშტაბები.
ვიცი რომ ჩემი დრო თითქმის ამოიწურა და სწრაფად მოგახსენებ დაბალანსების საკითხიც არის მნიშვნელოვანი, როდესაც სასამართლო ადარებს კონკრეტულ თემაში დარჩულ სხვადასხვა ინტერესებს და ისეთ საკითხებს მსჯელობს, როგორიც არის რა პრიორიტეტი სახელმწიფო მაგალითად არის თუ არა გამოხატვის უფლება უფრო მნიშვნელოვანი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება და სასამართლო მსჯელობს იმაზე თუ რამდენ დამყარეს და ბალანსი მიეცემა საკმაოდ ფართო შეფასების თავისუფალი შეფასების საკმაოდ ფართო არე რათა დააბალანსოს ეს სხვადასხვა შეიძლება იმ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად მომჩივანი აცხადებს, რომ სახელმწიფომ გადაჭარბება რომ მეტი ვთქვათ უპირატესობა მიანიჭა საზოგადოებრივ ჯანმრთელობას. თუ სახელმწიფომ გამოიყენა მაგალითად კონტაქტების ასე ვთქვათ მოძიების აპლიკაცია და აიძულებს ყველას რომ გამოიყენოს ეს აპლიკაცია და გარკვეული ინფორმაცია იყოს საჯარო ეს შესაძლოა კონვენციასთან არ იყოს თავსებათი და წარმოადგენდეს კონვენციის დარღვევას იმის გათვალისწინებით თუ რა ინტერესები დაბალანსდა აი ამ ღონისძიების მიმართ. დასკვნის სახით რომ გითხრათ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების ის კარგი მხარეები, რომელზეც ალანმა ისაუბრა, არის ჩემი აზრით გადაჭარბებული და მისი რეალური გავლენა არის საკმაოდ შეზღუდული. მადლობას გიხდით. საკმაოდ საინტერესო იყო თქვენი არგუმენტების და მოსაზრებების გაცვლის მოსმენა. სანამ კითხვებზე გადავალთ, სურს მოვიწიო ჩვენი ბოლო სპიკერი, პროფესორი კოტე კუბლაშვილი, რომელიც ისაუბრებს იმაზე თუ რას, ასე ვთქვათ, საქართველოს კონსტიტუციაზე და რას ითვალისწინებს საქართველოს კონსტიტუცია ამ საკითხებთან დაკავშირებით, უფლებების შეზღუდვასთან დაკავშირებით და შემდეგ შეგვიძლია დაუბრუნდეთ იმ საკითხებს, რომელზეც იმსჯელა ჩვენმა წინა ორმა სპიკერმა. ბატონო კოტე, კითხების ფარგლებში. გთხოვთ თქვენი მოხსენებისთვის ახლა გაქვთ შესაძლებლობა. მადლობა. კოტე არის მის შენიხმა. კოტე ხმა არის მის მიუტზე ხარ, უნდა მოხსნა. აი ეხლა ისმის, ოღონდ თუ შეიძლება ცოტა ხმამაღლა რო ისაუბრო. კი ბატონო. ცოტა კიდევ ხმამაღლა, იმიტომ რომ კარგად არის მის. კი ბატონო, ეხლა ისმის, ხო? დიახ, ეხლა ისმის. მოკლედ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ვიცი რომ დრო ცოტა გვაქვს და შევეცდები რომ მოკლედ ავხსნა ის რაც ჩემს სტატიაშია, რომელიც ამ ნომერში ქვეყნდება, თავიდან ყველას შევახსენებ რომ ეს სტატია როცა გადავეცი დასაბეჭდად, მაშინ ჩვენთან არ იყო ის პანდემიასთან დაკავშირებული საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული და შემდეგ მივიღეთ პრეზიდენტის დეკრეტი, რომელიც ამას აცხადებდა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის ჩემს სტატიაში, ასე ვთქვათ, მოთავსებული. თუმცა ზოგადად უფრო კონკრეტულადაც შეიძლება ამაზე იყოს კითხვები და მე მზად ვარ რომ ესეც განვიხილოთ, რა თქმა უნდა. ზოგად ნაწილში კი ჩემს სტატია ეძღვნება იმას, რომ რაც შეეხება საგანგებო მდგომარეობის, ორივე საომარი და საგანგებო მდგომარეობის შესახებ საქართველოს კონსტიტუციის ფორმატს, ასე ვთქვათ, დადგენილ სტანდარტს. ეს არ არის განსხვავებული ბევრი სხვა ქვეყნის სტანდარტისაგან და ჩვეულებრივად ეყრდნობა იმ პრინციპებს, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს შესაძლებელია
შეიზღუდოს ძირითადი უფლებები. თავარი განსხვავება აქ ის არის, რომ მშვიდობიან პირობებში შეიძლება კონკრეტული ადამიანების უფლებები შეიზღუდოს რაღაც შემთხვევების გამო, იმ დროს, როცა იმ შემთხვევებში, რაც გათვალისწინებულია თავადამუფლებებით, საგანგებო მდგომარეობის დროს შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანის ერთდროულად ძალიან ბევრი ადამიანის ძირითადი უფლებები შეიზღუდოს. თავარი განსხვავება ეს არის და პლუს ეს შეზღუდვა შეიძლება გამოიხატებოდეს არა მხოლოდ მრავლობით, ასე ვთქვათ, ფორმაში, არამედ მის ასე ვთქვათ რადიკალურობაშიც, იმიტომ რომ უფრო მეტად შეიძლება მოქმედებდეს ესეთი შეზღუდვები დიდი ხნის განმავლობაში კონკრეტულ ადამიანთა დიდ წრეზე, ესე ვთქვათ. ეს იყო ჩვეულებრივი სტანდარტი. აქვე მოქმედებდა ორი კანონი საგანგებო მდგომარეობის შესახებ და საომარი მდგომარეობის შესახებ და ფაქტობრივად ამით იყო დადგენილი მთელი ასე ვთქვათ ის წესები, რაც შეზღუდვის შემთხვევაში საგანგებო მდგომარეობის დროს ხდებოდა და მოხდებოდა, ასე ვთქვათ, შეიძლებოდა მომხდარიყო ჩვენს ქვეყანაში. ახალი ცვლილებებით, რომელიც 2018 წელს შევიდა ძალაში, შემოვიდა ესეთი ტერმინი შეჩერება, ძირითადი უფლებების შეჩერება და არა შეზღუდვა. ეს ტერმინი ცნობილია რამდენიმე ქვეყნის კონსტიტუციას აქვს მითითებული, თუმცა საქართველოში ცოტა რთულია ამის განმოცემა და თავისთავად ისე არის შემოსული თავად კონსტიტუციის ნორმებში, რომ აშკარად ალოგიკურ მდგომარეობას ქმნის და რაღაც გარკვეულ წინააღმდეგობებს ქმნის, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეჩერებულია მხოლოდ ძირითადი უფლებების შემზღუდავი ნორმები, ანუ შეზღუდვის პრინციპები, სადაც არის მითითებული, ზოგიერთ შემთხვევაში შეჩერებულია თვითონ ძირითადი უფლებაც და მისი შემზღუდავი ნორმებიც, ასე ვთქვათ, და ეს ძალიან რთულად ასახსნელია. და ამის გამო მე ვთვლი, რომ რეალურად ძალიან ჩვენი კონსტიტუციური სამართლებრივი რეალობისთვის მიუღებელია, იმიტომ რომ უფრო მეტ პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ თავისთავად ის რაც ჰქონდა შეზღუდვის კონცეფცია, არა შეჩერების, არამედ შეზღუდვის კონცეფცია გვაძლევს ფაქტობრივად იმ სტანდარტს, რომელსაც სახელმწიფოს შეუძლია იმოქმედოს უფრო ოპერატიულად იმისათვის, რომ მიაღწიოს იმ მიზნებს, რაც ამ დროს არის აუცილებელი სახელმწიფო და საზოგადოებრივი უსაფრთხოების, თუნდაც ადამიანების ჯანმრთელობის დაცვა და ეს ყველაფერი სრულიად გასაგები იყო, მაგრამ ეხლა ამ შეჩერებით ძალიან დიდი პრობლემები მივიღეთ. აი ერთ მაგალითს გეტყვით, იმ ახალ, ასე ვთქვათ, დეკრეტში, რომელიც ჩვენ მივიღეთ პანდემიასთან დაკავშირებით, თავად დეკრეტი არის ძალიან ზოგადი. ის არაფერს, თითქმის არაფერს კონკრეტულს არ ამბობს, ამბობს ხოლმე, რომ რაღაც უფლებამოსილება ეს მუხლი შეიზღუდება, შეჩერდება და ამიტომ ასე შეიზღუდება, რომ მთავრობას ექნება მიეცეს საშუალება, რომ მე მის მიერ დადგენილი წესით მაგალითად შეზღუდოს საკუთრების უფლება. ძალიან დიდი პრობლემაა ჩემი აზრით ეს ნორმა, თუნდაც მხოლოდ ეს ნორმა, იმიტომ რომ მის მიერ დადგენილი წესით მთავრობამ თავისით რაღაც დაადგინოს და შეზღუდოს საკუთრების უფლება, ეს ნამდვილად არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კიდე ერთხელ საგანგებო მდგომარეობის შესახებ კანონი. ამ კანონში 97 წლიდან მცირე შესწორებები მოხდა, არის დადგენილი ძალიან კარგად გაწერილი თუ აი ამ საგანგებო მდგომარეობის დროს რისი უფლება აქვთ სახელმწიფო ორგანოებს. კანონით არის დადგენილი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ამას არ უნდა გასცდნენ. მაგალითად, იქ არის დადგენილი, რომ კომენდანტის საათის დროს მხოლოდ 3 დღით შეიძლება დააკავონ ადამიანი გარკვეულ გარემოებებში, ხო? მაშინ ეს არის, რა თქმა უნდა, გადახვევა მშვიდობიანი პერიოდიდან განსხვავებული მიდგომა და უნდა იყოს კიდეც ალბათ ასეთი, როცა კომენდანტის საათია და ეს სხვა ქვეყნებთანაც ეს ხდება, მაგრამ აქ გამოდის, რომ რაღაცებს აი ამ ახალი დეკრეტიდან გამომდინარე, რაღაც საკითხებს ისე ადგენს ჩვენი დეკრეტი, რომ
საერთოდ აღარ აქცევს ყურადღებას საგანგებო მდგომარეობის შესახებ კანონს, ხო? იქ ყველაფერია ნათქვამი კანონით დადგენილი საკუთრების შესახებაც, საკუთრების ძირითადი უფლების შესახებაც, მაგრამ ჩვენი დეკრეტი სხვაგვარად მოქმედებს, რატომ? იმიტომ რომ დაემატა მას ესეთი დიდი განსხვავება მოხდა, რომ შეაჩერა საერთოდ ძირითადი უფლება. მე კიდევ ერთხელ მოვიტან იმ არგუმენტს, რომ კი ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ ძირითადი უფლებების მთავარი, ასე ვთქვათ, მოქმედების ძალა არის ის, რომ ის ბოჭავს სახელმწიფოს, ხო? ეს შებოჭვა იგულისხმება იმ კონსტიტუციის მთელ ტექსტში, როგორც სხვა ქვეყნებშია და ყველა კარგად ხვდებით ამას, მაგრამ საგანგებო მდგომარეობის დროს არ შეიძლება შეიქმნას ისეთი სიტუაცია, რომ როცა ამ ბოჭვიდან ფაქტობრივად გამოსულია სახელმწიფო, ხო? ეს იქნება მთლიანად დარღვევა და მთლიანად ასე ვთქვათ, გაუქმება ძირითადი უფლებების იმ რაღაც პერიოდის განმავლობაში. სიტყვა შეჩერება ამ პრობლემასაც ქმნის, ანუ მაშინ ის უნდა განმარტოთ ისე, რომ მიუხედავად შეჩერებისა, სახელმწიფო მაინც არის გარკვეული ბოჭვის ქვეშ. ეს ცოტა რთულია, იმიტომ რომ შეჩერება ქართულად გრამატიკულადაც პრობლემას იწვევს და ნებისმიერი საგანგებო მდგომარეობის დროს სამართლებრივი სახელმწიფო უნდა მოქმედებდეს ისევ ძირითადი უფლებების ბოჭვიდან გამომდინარე, ოღონდ გაცილებით უფრო ოპერატიულად, უფრო თავისუფლად, რომ მან შეძლოს მართლაც ლეგიტიმური მიზნების მიღწევა. და ამ ყველაფერს უზრუნველყოფს ის არსებული, მანამდე არსებული სტანდარტი, თუმცა როგორც გითხარით, აი ახლა თან ეს იყო პანდემია, არასდროს ჩვენთან საგანგებო მდგომარეობა არ გამოცხადებულა პანდემიის გამო და გარკვეულწილად ეს პრობლემა არამხოლოდ სამართლებრივად ზოგადად პრობლემად შეიქმნა, თუმცა როგორც გითხარით, ამას დაემატა ის, რომ ტერმინმა შეჩერებამ და აი ამ პანდემიასთან დაკავშირებულმა ამ საერთო სიტუაციამ მოიტანა ის, რომ დეკრეტით ფაქტობრივად შეჩერდა მოქმედება ძირითადი უფლებების და ამას მოჰყვა ის, რომ შემდეგ მთელი ეს სახელმწიფოს მოქმედების ძალა დაეფუძნა არა რომელიმე კანონს, მაგალითად საგანგებო მდგომარეობის შესახებ კანონს, არამედ მთავრობის მიერ დადგენილ რაღაც წესებს. ყველა მუხლში ეს არ არის, მაგრამ ზოგიერთ მუხლში ეს აშკარად წერია, რომ მთავრობას მის მიერ განსაზღვრული წესით შეუძლია რაღაც საკუთრების ძირითადი უფლების სხვაგვარად გამოყენება, უბრალოდ საკუთრების შეზღუდვა ასეთ შემთხვევებში. მოკლედ, ეს არის საკითხები, რომელიც დიდ პრობლემას გვაძლევს და უკვე როგორც გითხარით, ამ სტატია დამთავრებული არ მქონდა, როცა გადაცემული მქონდა და მაშინ დაიწყო ეს ყველაფერი, ამიტომ ვეღარ მოვასწარი ამ ყველაფრის უფრო დეტალურად გარჩევა, თუმცა კითხვებიდან გამომდინარე შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ აქ მთავარი იყო ვადა და თან ერთს დავამატებ, ესე იგი ჩვენთან არსებობს საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონიც, რომელიც ფაქტობრივად იგივე დონის, იგივე რადიკალურობით ზღუდავს ადამიანის მიმოსვლის თავისუფლებას, როგორც საგანგებო მდგომარეობის შესახებ ის კანონი, რომელიც უკვე გითხარით, როცა ოფიციალურად საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული და დეკრეტია მიღებული. ამიტომ ეხლა ამას წინათ იყო პარლამენტში ძალიან დიდი დებატები იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტობრივად ამ კანონით მთავრობას შეუძლია იმიტომ რომ კანონია ის მართლა არ არის მთავრობის დადგენილი, უბრალოდ ძალიან წინააღმდეგობაში მოდის, რომ იგივე მდგომარეობა ოღონდ იქ ამ მდგომარეობას ქვია საგანგებო სიტუაცია, კონსტიტუციით ქვია საგანგებო მდგომარეობა. აი ეს მხოლოდ ეს განსხვავებაა, თორემ მოქმედების ძალა სახელმწიფოს სხვადასხვა გადაწყვეტილებების მოქმედების ძალა არის ერთი და იგივე, იგი ისევე ზღუდავს ადამიანის თავისუფლებას და მიმოსვლის თავისუფლების უფლებას და მიმოსვლის თავისუფლებას, როგორც საგანგებო მდგომარეობის შემთხვევაში და პრემიერ-მინისტრს, ანუ მთავრობას აქვს უფლება, რომ აი каранტინი გამოაცხადოს და გარკვეული რაოდენობა მოქალაქეებისა თან განუსაზღვრელი რაოდენობა, არა კონკრეტული, ისევ დააბრუნოს, ასე ვთქვათ, შეუზღუდოს მას ეს უფლებები და გარკვეული ვადით ის გადაიყვანოს კონკრეტულ ადგილზე.
მოკლედ ეს ძალიან მოკლედ იყო, რაც სათქმელია გამომდინარე ჩვენი დროიდან, ამიტომ მე დიდი სიამოვნებით კითხვებს გამოვხმაურები და ასე გავაგრძელოთ ჩვენი კონფერენცია. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო კუტე. Well, thank you very much once again. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. საკმაოდ საინტერესოა თუ როგორ ხდება ამ კონსტიტუციის constitutional complaints already submitted and we have to see how and if the constitutional court will provide some guidance in this respect with explanations about the content of these constitutional norms. But indeed, and Professor Kulashvili mentioned that there is a law on public health which already introduces some of the restrictions which before were applied only in the context of state of emergency, but now the executive enjoys the discretion to apply the similar type of restrictions without declaring the emergency. So now the floor is open for, we have a few minutes left. The floor is open for questions and comments. Now we have a couple of questions. The first one is Marika Panadze. I want to give her a floor and also want to ask also the speakers if they have questions with each other, of course, to each other, then of course you're also most welcome. Then I have one question as well. And I will retain it for the last. Mari, please, you have a floor. Marika, გამარჯობა, ისმის ჩემი ხმა? თუ სწორედ მაქვს ჩართული, გერმანულზე უნდა მქონდეს, ხო? გამარჯობა, ქართულად დავსვამ კითხვას თუ შეიძლება. პირველ რიგში მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებებისთვის. საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით ჩვენ მე და ჩემი კოლეგები ახლა აქტიურად ვიკვლევთ ამ საკითხს საქართველოს კონტექსტში, ამიტომ ამ კუთხით განსაკუთრებით საინტერესო იყო ის შეხვედრა ჩემთვის. ბევრი გაურკვევება და კითხვა არის ჯამში ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა შემოვიფარგლები ორი ძირითადი კითხვით. ერთი კითხვა მექნებოდა ბატონ კასტანტინთან, რომელმაც თქვათ წარმოგვიდგინა განსხვავებული მოსაზრება დეროგაციასთან დაკავშირებით და მე გამიჩნდა კითხვა თუ თქვათ თუ კი ის თulis რომ დეროგაციას ანუ მე-15 მუხს აქვს ძალიან ატარა ეფექტი, თქვათ თუ რა დამატებითი მექანიზმების და დამატებითი სამართლებრივი რაღაც მექანიზმების შემოღება შეუძლია სახელმწიფოს და უფრო მეტად ჩარევა ადამიანის უფლებებში, მაშინ რა არსს და მიზანს ხედავს ამ მუხში, ანუ რა შემთხვევებში წარმოუდგენია, რომ მე-15 მუხს კონვენციის შეიძლება ჰქონდეს რაიმე ისეთი, თქვათ, რა სიტუაციებში შეიძლება ჰქონდეს ისეთი ეფექტი, რომელიც თქვათ უკვე რომელიც გამოხატავს იმას, რომ უკვე აზრი აქვს ამ ჩანაწერს მე-15 მუხს კონვენციის და შესაბამისად საჭიროა რომ საერთოდ ჰქონდეს ასეთი შესაძლებლობა, იმიტომ რომ რაღაც მე ესე დავინახე თითქოს თქვათ თითქმის ასე თქვათ უმაქნისია ეს მე-15 მუხლი და საერთოდ არანაირი ეფექტი არ გააჩნია და საერთოდ არ გვჭირდება. ეს იქნებოდა ჩემი ერთი კითხვა და მეორე კითხვა ბატონ კონსტანტინესთან მექნებოდა საქართველოს კონტექსტთან დაკავშირებით, თქვენ ახსენეთ, რომ დეკრეტმა, ეს ხარად მიიღო პრეზიდენტმა, თქვათ ის ჩანაწერები, რაც გვაქვს, არის შეჩერებასთან დაკავშირებული და ესე მე როგორც გავიგე, თქვენ ამბობთ, რომ იმის გამო, რომ კონსტიტუციაში დამატებით ჩვენ უკვე გვაქვს შეჩერების მექანიზმი დამატებული, სწორედ ამან განაპირობა ის, რომ დეკრეტმა შესაძლებლობა მოხსნა რაღაცა ფართოდ ჩაწერილი იყო ეს. ეს დასუსტება მინდოდა თქვენ უფრო ანუ ხედავთ პრობლემას იმაში, რომ კონსტიტუციაში გვიწერია ნორმის შეჩერება და შესაბამისად დეკრეტი ამ ნორმის შეჩერების ფარგლებში უკვე ვთქვათ კონსტიტუციურობის პრობლემა არ აქვს და ნაკლებად აქვს იმის გამო, რომ კონსტიტუცია აძლევს ამის საშუალებას, თუ ვთქვათ დეკრეტში მაინც არის პრობლემა ის, რომ ის კონსტიტუციურ ჩარჩოებს გასცდა და თუნდაც ის ჩანაწერი, რაც გვაქვს ნორმების შეზღუდვასთან თუ შეჩერებასთან დაკავშირებით საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში
თქვათ არ იძლეოდა არც ერთ შემთხვევაში იმის საშუალებას, რომ დეკრეტით ასეთი ფართო დისკრეცია გადაეცა პრეზიდენტს მთავრობისათვის. და აქვე მეორე კითხვა შეჩერებასთან დაკავშირებით, როდესაც ვაანალიზებდით ამ შეჩერების ამ ჩანაწერს, ხო, ან საკმაოდ უცნაური ჩანაწერი გვაქვს, იმიტომ რომ ის მიუთითებს არა კონკრეტული უფლებების შეზღუდვაზე, არამედ მიუთითებს კონკრეტულ ნორმებზე და მიუთითებს არა უფლების დამდგენ ნორმებზე, არამედ ზოგიერთ შემთხვევაში იმ ნორმებზე, რომლითაც დადგენილია უბრალოდ სტანდარტი, შეზღუდვის სტანდარტი. მაგალითად, მე-14 მუხლთან მიმართებაში შეჩერება მიმართულია მე-14 მუხლის მეორე პუნქტზე, რომელიც ეხება მიმოსვლის თავისუფლება, რა შემთხვევაში შეიძლება შეიზღუდოს. როგორ უნდა გავიგოთ, ანუ ესეთი ტიპის ჩანაწერები და საკმაოდ სხვადასხვაგვარი ნორმებია მითითებული. თუ მე-14 მუხლის შემთხვევაში გვაქვს ეს შეზღუდვა, მე-14 მუხლის მეორე პუნქტი შეჩერებაა შესაძლებელი. სხვა შემთხვევაში, მაგალითად, პირად კომუნიკაციას სადაც ეხება, იქ მთლიანად ნორმა, რომელიც ადგენს პირადი კომუნიკაციის ხელშეუხლებლობის უფლებას, იმის შეჩერება არის დადგენილი. ხო, ანუ რაღაც არ ჩანს ერთნაირი მიდგომა კანონმდებლის რისი თქმა უნდა და საერთოდ, როდესაც ამბობდა, რომ ეს საგანგებო მდგომარეობის დროს კონკრეტული ნორმები შეიძლება შეჩერდეს. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს, რისი თქმა უნდა და რას ნიშნავს აი ამ კონკრეტული ნორმების შეჩერება? Madloba, Mari. Okay, so first let me give the possibility to Konstantin to respond, and then Kota, you will, if you can reply as well, please. Thank you very much. I will try to be very brief, and I'm sure that Alan is much better specialist on Article 15 and emergency powers generally. The question is what's actually the real need for Article 15 in the convention? As Alan said, that not all human rights treaties allow for derogations at all. Article 15 was, well, I think there are about 25 cases, Alan will correct me if I'm wrong, where the court actually considered the impact of Article 15 derogation on the situation. And it does make sense to use it in the situations of military emergencies sometimes, the most classical example being the difference between the case of Brogan versus the United Kingdom as opposed to case of Brannigan and McBride against the United Kingdom. They are old cases and they deal with terrorist activities, troubles in Northern Ireland, and under Article 15, the court allowed longer pre-detention of a suspect bringing him to the judge. So that was like, but the difference between these two situations was like 5-6 days, not weeks, not years. So the impact of Article 15 is fairly limited. Of course, you would have to ask the drafters of the convention why or go to travaux préparatoires to the convention to decide why exactly this article was included. I think many constitutions and human rights instruments, they do have like this article, similar article, emergency articles. However, how it is applied, it very much depends on the court. First, we don't have too much case law on that issue. And second of all, from what we know, the impact is very limited. So that's why I think that in this particular situation, it's better to be on the safe side and not to declare derogation from the convention under Article 15. Thank you very much. Alan, would you care to respond as well? Yes, just briefly. I think like Konstantin has just, he's demonstrated that his argument essentially reduces Article 15 to a dead letter. And which is why I think it's problematic. Essentially, his argument is a business as usual model, and again, I've emphasized why that is problematic. It sounds nice,
it sounds superficially attractive, but in reality, again and again, we've shown it's the most problematic of all measures. You end up essentially cloaking these powers in a veil of legitimacy, more so than you do with a declaration of emergency, because you're claiming that these powers are perfectly human rights compatible. And it's not just about the powers in this instance, it's about the principles and the possibility of the precedent that has been set down by these use of powers without a declaration of emergency being used in future crises that are much more problematic. So we have an example recently of, so the case that I mentioned in some of my other work is, it's Koufaki, I think, in Adedi versus Greece. So it's a judgment by the European Court of Human Rights in the context of the very harsh Greek financial state of emergency with regards to restrictions on property rights, where the European Court of Human Rights said that was absolutely fine. It was proportionate to this very extreme crisis we're facing. But then we have lawyers and commentators coming along and applying that argument outside of that very discrete conditions of the Greek financial crisis in 2010 to this 2020 pandemic. So we were already seeing how the lack of an express declaration of emergency leads to this problem of creep. And yeah, so essentially, I did just to follow up Konstantin's earlier argument just about how well we can deal with things with proportionality and how a declaration of emergency doesn't actually change very much. My answer to that is essentially, yes, that's an argument in favor of derogation, okay, because you're showing that a derogation doesn't create a Schmittian state of exception, like what we heard mentioned earlier on by Gabor. It's not some zone beyond law. A derogation, there is lots of law. There's still that requirement of proportionate to the exigencies of the situation. There's still an absolute rights in there. So it's a difference, it's a discrete kind of thing. And so, yes, by saying it doesn't actually make any effect at all, that's actually, I would contend, an argument in favor of derogation. Thank you very much. It should be used. Yes. Thank you very much. It's a great pleasure to follow this debate, and I'm looking forward to follow it on the in future as well. I'm pretty sure you will continue exchanging the arguments with each other. I'm so sorry that we're running out of the time, and there are so many things we could have discussed. But let me now get back to Kote. Kote, would you, sorry, yeah, could you please respond to the question, and then probably we would need to wrap up. Ismis ხოხმა. მინდა უპასუხო არის ჩემი მიდგომა არის ესეთი, რომ საერთოდ შეჩერების ამ ასე ვთქვათ ინსტრუმენტის საწინააღმდეგო არგუმენტები მაქვს სტატიაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ თავად შეჩერება მოიტანა ის, რაც შემდეგ მივიღეთ დეკრეტში. შეჩერების გარეშე შეიძლებოდა თქვათ ესეთი ძალიან დაუსაბუთებელი, ძალიან ზოგადი ფორმის დეკრეტი მიგვეღო, მაგრამ ამან ჩემი აზრით კიდევ უფრო გააღრმავა პრობლემა. თანაც მინდა გაგახსენო, რომ როგორც თავად აღნიშნე, თვითონ შეჩერება 6 მუხლია სულ, რომელიც საგანგებო მდგომარეობის დროს შეიძლება შეიზღუდოს და ამ და შეჩერდეს კიდე რაღაც ნაწილები, მაგრამ ამ 6-დან სამ შემთხვევაში თვითონ ძირითადი უფლებაც ჩერდება და მისი შეზღუდვის განსაზღვრელის ნაწილი მუხლისა ისიც ჩერდება. ანუ დანარჩენ სამ შემთხვევაში მხოლოდ იზღუდება ის მუხლი, თვითონ თქვა ძირითადი უფლება, როგორც ასეთი, რომელიც ჩამოყალიბებულია, ის არ ჩერდება, მაგრამ შეჩერებულია მისი შემზღუდავი ასე ვთქვათ სტანდარტის განსაზღვრელი მუხლის ნაწილი. ესეც გარკვეულ პრობლემას აჩენს, იმიტომ რომ მუხლები ერთმანეთთან ძირითადი უფლებები ვიცით, რომ იერარქიულ ურთიერთობაში არ არიან, ხო, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, რომელი ნაკლებ მნიშვნელოვანია. ამიტომ თავისთავად პრობლემას ქმნის და პლუს ჩემი აზრით სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ თითქმის აღარ მიექცა ყურადღება საგანგებო მდგომარეობის შესახებ კანონს, რომელიც არავის არ გაუქმებია და დეკრეტიდან გამომდინარე მთავრობაზე გარკვეული
ისეთი ფუნქციები გადავიდა, რაც მას მეტნაკლებად, მაგრამ მაინც აძლევს ალბათ თვითნებურად მოქმედების საშუალებას. ჩემი აზრით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სათავე მაინც ეს არის თვითონ შეჩერების არსი ამ ტერმინისა, თუ გნებავთ ესე ვთქვათ, და კიდევ ერთხელ გავუსვა მხარს, რომ რამდენიმე ქვეყანაში აქვთ ეს ისა რომ შეჩერდეს suspension ესე არის მითითებული, თუმცა იქაც კონსტიტუციურ სამართლებრივად თეორიულად ეს არ ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ქართულად განსაკუთრებით ისა, ხო, შეჩერება ჩვენთან პირდაპირ ნიშნავს, რომ ძალა აღარ აქვს იმას. ესე იგი ძალა თუ აღარ აქვს, სახელმწიფო რა შვება? ამ დროს სრულიად თავისუფალია აი ამ სფეროში, სრულიად თავისუფლად შეუძლია მიიღოს ეს ნებისმიერი გადაწყვეტილება. აი და შეზღუდვის მექანიზმი ამას კარგად აჩვენებს, იმიტომ რომ ძირითადი უფლება შეზღუდულია, მთავრობას აქვს უფლებამოსილება, რომ უფრო ფართოდ იმოქმედოს, უფრო ფართოდ ჩაერიოს, ერთბაშად ბევრი ადამიანის ძირითად უფლებას ჩაერიოს, მაგრამ იგი ძირითადი უფლებების ამ ბოჭვის მთავარი პრინციპით მაინც შეზღუდულია. ის არ არის თვითნებურად, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღების უფლება მას მაინც არ აქვს. ამიტომ იწვევს ეს ძალიან დიდ პრობლემას და კიდევ ერთხელ მოგწოდოთ, ამის შემდეგ მოხდა ის, რომ ამ დეკრეტში ძალიან მოკლედ, ძალიან ზოგადად დაიწერა აი ეს კონკრეტული მუხლებიდან გამომდინარე და შემდეგ გადავიდა პირდაპირ მთავრობის უფლებამოსილებაში ყველაფერი, რაც თითქმის გამოვიდა ფაქტობრივად ძირითადი უფლებების ბოჭვიდან, ესე შეიძლება ვთქვათ, ამაზე ცალკე დისკუსია შეიძლება წარმართოთ, ისეთი თემაა ხა ეს ჩვენთვის და მთავრობას მიეცა გადაწყვეტილებების მიღების უფლება, რომელიც ძირითადი უფლების შეზღუდვის აი ესეთ ფართო მას აძლევს, ხო? ამიტომაც ვთვლი, რომ ეს არ იყოს სწორი. კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, ამაზე ცალკე შეგვიძლია ცოტა განსხვავებულია, მაგრამ ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი აი იმ ბოლო დეკრეტით პანდემიას რაც შეეხებოდა, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაწესდა და რამდენად სწორია ეს და შესაძლებელი უნდა იყოს თუ არა, ეს კიდე ცალკე საკითხია, ხო? რომ საგანგებო მდგომარეობის დროს დეკრეტით დაწესდეს სრულიად განსხვავებული აბსოლუტურად არსად არ ჩვენ სამართლებრივ სისტემაში არ არსებული სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა კონკრეტული მუხლი, ასე ვთქვათ, ჩაიწერა. ნუ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაზე კიდე შეიძლება ისე დავახასიათოთ, რომ ნუ არის ისეთი სამართალდარღვევები, როდესაც პირდაპირ სახელმწიფო აჯარიმებს და მერე შეგიძლია გაასაჩივრო სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ცოტა სხვა საკითხია და მე ვფიქრობ, ესეც ძალიან პრობლემატური შეიძლება იყოს. თუ ყველაფერი, ასე ვთქვათ, დავაკმაყოფილე თქვენი კითხვა, მე მზად ვარ. დიდი მადლობა. Yes, we're approaching the end, and with a huge apology to all the speakers. May I ask Gabor, Professor Halmai, to respond to one more question, which one of the Sofio has from the audience, if you don't mind. Sofio, talk. Thank you. Just I have one more question to Professor Halmai, because we do not have this kind of opportunity to expand and talk about the constitutional orders, especially in Eastern Europe. And of course, we did talk about the reasons why liberal democracy is under threat in Hungary and Poland in particular. However, I'd like to ask one specific question, which a lot of authors provide as an answer to why we might be facing these challenges. And this is the participatory constitutional building, which did not take place in the countries that we are talking about, including my own country in Georgia. There is a point that states that after the communists fell apart, people were not given opportunity or the chance to participate in creation of one of the most fundamental documents of the countries, which is the constitution. And I was wondering if you could expand on this critique and point, and do you think this is relevant when we are talking about the threat to liberal democracies in our countries? Thank you. Yeah, thank you. I think it's perfectly relevant question, and there are scholars, for instance, Paul Blocker, who argue that one of the reasons of backsliding of constitutionalism
into this populist, autocratic, illiberal system is the lack of participatory constitutionalism. The very fact that there was no participation in the constitution-making processes in those countries. Blocker's book in 2013 covers Hungary, Poland, Romania, and Bulgaria. No, the Czech Republic. I guess there is some truth in this argument. On the other hand, I would argue that in countries like Hungary and Poland, probably Czech Republic of a lesser extent, where there was no real constitutional tradition and there was no real constitutional culture in the time of the transition. I would say that the kind of legalist constitutionalism with a very important role of the experts to draft the new constitution, and with the very important role of constitutional courts in the beginning, as Kota mentioned, the very activist Hungarian constitutional court interpreting the new constitutional provisions is unavoidable. So you need a constitutional culture for the people to really understand what is at stake when you are choosing one or the other constitutional alternatives, whether it's a presidential system or a parliamentary system, whether it's a very strong constitutional review approach or rather a kind of political constitutionalism approach. So again, ასეთ შემთხვევაში არსებობს კონსტიტუციური ტრადიციაც, რაც არის მნიშვნელოვანი. არ მგონია, რომ ეს თავიდან აგვაცილებდა იმ სიტუაციას, რაშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. გულახდილად რომ გითხრათ. Well, thank you very much. მადლობას გიხდით. And once again, I would like to sincerely thank all the speakers, and really thank you very, very much, Gabor, Alan, Konstantin, Kota, for your very interesting and speeches, presentations, and for the discussions. As you know already, your articles are translated. In case of Kota, the article is translated to English as well, and the translations of English language articles into Georgian are now already available, and I'm pretty sure that we will see more and more references to those articles in the internal debates on the issues of constitutionalism, and specifically with respect to the issues of the emergency legislation and the state of emergencies and the derogations, especially bearing in mind that there are, as I mentioned, some constitutional complaints, and we are all looking forward to the decisions in near future. I would like to thank also the participants for your activity, for the questions. There are several dozens of viewers on Facebook which are following us now, and I would like to thank them as well for their more passive participation. And of course, I would like to thank all other authors of the articles which are published in our journal of this edition, of the 14th edition, for their contributions. And finally, of course, big thanks to the donor, to the organization which supports our journal already for a while, USAID Prologue. Without them, it would have been very, very difficult for Ilia State to continue publishing the journal. And we are going again. We will soon be able, I hope, to let you know what are the plans for the next edition, which we hope to have also trigger such an interesting and lively discussion as this one. So thank you very, very much. Have a wonderful day here in Central Europe. It's already, and you spent the lunchtime
sacrificed your lunchtime talking to us. And again, thanks for that as well. And looking forward to seeing you again and to discussing with you such an interesting and important for all of us issues and questions again. Thank you. And big thanks to Georgi and the editorial team, which Georgi Chitizu was behind and managed to put together all the whole volume and made sure that the issue is, saw the day of the light. Thank you very much. Thank you. Thank you. Thank you. Bye-bye. Thank you. Bye.